Վագրտելը չմեկոբրեվո չեն սաղպարս կանետրել բազը արկիտեկտուր աշեմ։ Սխատ չորս մին դայ խաղողնիշնու իմ գս համողթա կացնեմ թնդակավ շիրը բիտիցիմ։ Մեմ գոնիշ են գիտխարի կիտեղաց, մոգլետ իմ դղես էրթերթի լեկցիա չամիվարդը արմովիտը չգուպի։ Ուպրոց որը չգուպշի շամովիտ անզումշի արա լեկցիա վիչ մոգլոբրոտ ոգործ բելա մոգուդաս գրեմ չույն թենց։ Դա զումշի շամովի մի դամոգլետերթի ստուդենտի ռոմելից դադիս խոմը սարդուտ բալա լեկցիազը։ Մե խո ձերիտադատ կիտխուլով, այդ ստղես հասատ կիտխուլով, մե որ տղես խոչ գուպիսում սիգիվ ես կիտխուլով, հա ասել կոտ կանաղով պեպշի, դա որի տղե այդի դա իգիվ որի լեկցի ամակ մոգլետ։ Շեսաբա միսատ, ես էրդետի ստուդանտի դադիսխում է որի վեզ եմ։ Ոտա վիճնում ձալիան կարգացակ նգամով դինար ես վարսեն շետարևիտ։ Ոտա մովի դետը վելոդը թվելոդը սարվեն աղարշեմ մովի դադանում, այխար ատքովոն արվի կավիճի մանգրամ, բինային դնչավի կրեպեց, մոգլետ խով արով մոտի մաշինը մանում է ոգուշինացուկ ավի ոտը մովիսմի է նեկստի ավոտը, թույ չէ իզլավը չեմ ծա դիպլոմը նամուշավորզը կիտխալթով չէ վասոզը, մոգ իպատոնում էտքի խարաջոբի ամագաս, դա պակտով բրիվատ նախավարի սահատի դա ուծմեց չէլը բամետից միսի սա դիպլոմը թեմիս կանխիլուաս, ռոմել չէ պրոյքտից կարարի ու բրոտ իդեյակ դա մոգլի թապիրեպցու կաղակետու սա դիպլոմը. Մերը մովիտա մեորը ստուդանտի, մոյց ոնա սիտուացիա դա եխլա միս թե մազավի լապարակեց մերը, խոդա, հա մինդը գիտխատ։ Գերդի մինդը գիտխոտ ստուդանտամից ասեն խոլմ է դա արախով լեկտորով է գիտսոտը դիսը, զոգատատ Դա արա իմի տորա մեղ առաղացը սպեսիալիստի, դա իսետի ռաղացը ուտխերաց գմերթմանի միս գարաշը ռոգորիցոց գլեմ դախոմ, արա, ու բրալոտ ադամիան ման ջեր էրդի գամույի գանա պոտենցիրի, անու իմի սարոմ իղոս աշուալը բարով է գիտխադա, ռաս դիտոնա ինտերեսը դա մի իղոր աղաց էկստրա ինպորմածի դրաս դիսը վեր մի իղեպ դա, դա մեր ծումունատ իմի տորա նեմս մերի ադամիանի իմ մոմենչ իր ասաց պիկրոպս իմ ասամբովս Դա գիտը ռամ միմաչնյան նիշնոլով դա ամիստորի աշին, ախետ զոգարը ծխո ադամիան թա ներսած, դուք ենց պրոյքց եմ շելովա, արի ձալիան կարգի, այդ սանդրու ավո դամը թախվելա, խոմ, առարի այուծ սիլաբելի, ռո այս ադամիանի ո սուպեր Սիմարդլերուկիս։ Սու ուղաս եշինի արը թավիս իդիան ու իսհետի պծինվալի արը ռոգոր շեիլ է, բրոգորսկի վին մեզ մովուկովա, իսա ուծիլովը դրաղասը դմու պարավս, խոմ։ Հով արվից հատովղաց իստի նևրոզի գաքովը ձերիթադած, դա Հավիտան մի կուրտա եմ տորով, չէ մի կուրսալ է պիտես, վավշ խաչգուպիտան ստուդանտավի մոտի ոտեն դա մեղ ուբնեմ ոտերը, թու շալ է բխուտից ոտիտու գաքրով դա միտմով, չեն թարդատ մինը կավիարը չէ իմ պրոյեկտի։ Դա մենց հալի մի կուրտա Սակ մե իմաշի իղորում, թիտոն կոմպոզիցիիս դա նու այու ուշուալոտ պրոյքտես խեմզուան էլ տանան ու պրոպեսոր տան կոնսումտացիան, կոնդա խոլբ է էխլա դադադադան արձմետի արձնակլեպի կույրաշի էրթի շեխոյդրամ, ջգուպուրի իկնե բոդա օրի սամի սաղաթի, դա թու ինդիվիդուալուր է մակսիմում նախևարի սաղաթի թիտո ստուդենց է, իմի տորով պրոստո պետագոգս մետի դրու առակ։ Այյ ախա ուգրալուտ մոխալց է, թրա ատքոն ենչ տարմույն դինտը գրամդենի է, թտքոր ամդենի կաքսվոլում է դա ուշա, թրա ատքոն սպետակոգ էպտը չի ադարետ։
კვირაში ნახევარი საათი არავის არ აქვს დარწმუნებული, ვარ ცოტა მეტი გაქვს ხოლმე, ხო, როგორც წესი. ხო და შესაბამისად, რო არ ყოფნით დრო კონსულტაციაზე, ქონდათ ხოლმე უფასო კონსულტაციები ყველასთან, ვისთანაც კი შესაძლებელია, ვინც მათ მიაჩნდათ გონიერ და კომპეტენტურ ადამიანად. და ჯერ ერთი არავინ თავზე არ გახვევს შენ, რომ მაინც და მაინც რას გეტყვენ ის განახორციელო მერე შენს პროექტში. ეს არის უბრალოდ უფასო რჩევა ადამიანისგან. ეგ ერთი. ახლა მეორე. ხო, ადამიანმა დიდი ალბათობით განსხვავებული რაღაცები იცის თქვენგან. შეიძლება არც უკეთესი იყოს ეს, არც უარესი იყოს, შეიძლება იგივე დონეზე იყოს, მაგრამ იქნება სხვა. მიხვდით ხო, რას გულისხმობ? ანუ მე მაგალითად აქრო სწავლობდი ურბანული არქიტექტურის მაგისტრატურაზე. უფრო მეტი გამოცდილება და უფრო მეტი ცოდნა მქონდა ქალაქგეგმარებით პრინციპებთან დაკავშირებით და ზოგადად ქალაქგეგმარებით ნიუანსებზე, ვიდრე ჩემ კოლეგას ლიხტენშტაინის უნივერსიტეტში, რომელსაც ქალაქგეგმარებაზე საერთოდ არ ჰქონდა არანაირი წარმოდგენა, მაგრამ ის ჯგუფში მოხვდა იქ სასწავლებლად, სადაც აკეთებდნენ ქალაქგეგმარებით უზარმაზარ პროექტს და ბავშვები უბრალოდ გაითიშნენ რა, ხო ხვდებით? იმიტომ რომ ორ კვირაში უცებ ასწავლო ამ ხელა დიდი პლასტი ინფორმაციის, რაც შეეხება ქალაქგეგმარების პრინციპებს, ეგ არის შეუძლებელი. და კვირაში 1 და 2 საათის ნახევარი საათი კონსულტაციით, ხო ხვდებით, ხო? შესაბამისად, რომ მიხვდა, რომ არ ყოფნის ინფორმაცია და არ ყოფნის ცოდნა, თხოვა, მოდი, რა შეხო ურბანულზე სწავლობ ეგ. და მოდი, რაღაცა მირჩიეო რა და ახლა ჩემი ცოდნა, რა თქმა უნდა, არ იყოს სრულყოფილი, მაგრამ ვინაიდან მასზე ცოტა მეტი ვიცოდი, ისეთ რაღაცები გუთხე, რაც მას მე ძალიან წაათკა და ძალიან დაეხმარა რა და მოკლედ იყო კარგი. ჩემი ცხრი მეც ვეკითხებოდი ხოლმე სხვებს, იმიტომ რომ მათი ცოდნა რაღაცნაირად შეავსებს ხოლმე ჩემ ცოდნას, ხო? და შესაბამისად, აი დავუშვათი რაღაცა გერმანული რაღაცები, რომ მინდოდა და არ იყო ჩემი გერმანული იმ დონეზე, რომ შემძლებოდა და სხვებს ვეკითხებოდი და მეხმარებოდნენ და კონცეპტუალური თვალსაზრისით განხილვა სხვა ადამიანებთან, იმიტომ რომ თუნდაც ჩვენთან რო იყოს რა, ხო ხვდებით, ყველა არის ინდივიდი, ყველას აქვს თავისი წარმოდგენა და თავისი კოსმოსი და ამიტომ კარგია ურთიერთობა. და სულაც რო სისულელე და რაღაცა ისეთი რაღაცა გითხრათ, მაინც კარგია, იმიტომ რომ თქვენ იმ მომენტში, როცა უყვებით თქვენს იდეას სხვას, თქვენ რეფლექსირებთ ხალხო ამ იდეაზე. ეგ არის საერთოდ სუპერი. მე მაგალითად ძალიან მიყვარდა ხოლმე ჩემ პროექტებს უყვებოდი დედაჩემს. დედაჩემი არ არის არქიტექტორი, ხო ხვდებით ახლა რა და ნახევარი არის მომდა იქიდან ასე წეუბრები და ვთქვი სერიოზულად. აი 1 საათი ხო ყვები ესე ძალიან აგზნებული რაღაცა, ძალიან გახარებული და მე რო ვეუბნები, ჰა, რას ფიქრობ, ხო მაგარია. და ხალი მიყურებს და ხო, დედი ყო ალბათ კაი არ ვიცი, ხო ნახევარი ვერ გავიგო, მაგრამ შენ ისეთი გახარებული ყვები, რომ ალბათ კარგი იქნება. ანუ ჩემთვის იყო სასარგებლო ეს და არა მისთვის, ხო ხვდებით რა ამ შემთხვევაში? იმიტომ რომ მე როცა ყვები, მე პირადად ესე ვარ, უკეთესად ფიქრობ ამაზე და ყოველს ვურჩევ ხოლმე, რომ ასევე მოიქცეს და არ ვიცი, რატომღაც როგორც მე უყურებ, ყველა ძირითად თავის სიმაშია ჩაკეტილი, რომ ვინმე არ გადაიწეროს მისგან და ხეკეხვაწები. ჩვენ სფეროში ეგეთი თემები არ მოსულა, გადაწერის რაღაცეები, ხო ხვდებით რა? ახლა თქვენ სანამ სტუდენტი ხართ, ანუ როგორ გითხრათ, ისეთი რა უნდა მოიგონოთ, ისეთი განსაკუთრებული, რაც ჯერ არავის არ მოუგონია და ვინმე რომ გადაიწეროს, ხე კარგით რა, საბავშვო ბაღია. ცოტა მეცინება ხოლმე მაგაზე. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში, რა ვიცი, მე გირჩევთ, რომ არ გაუშვათ ხოლმე შანსი ხელიდან და ყველანაირად ეცადოთ, რომ მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია დასტყუოთ თქვენს პედაგოგებს და ერთმანეთს. აი ეს არის კიდე განათლების ცალკე პლასტი, მინდა გითხრათ, ესეთი უფასო და დაუსწრებელი, აბსოლუტურად. მე ძალიან ბევრი რამე მაქვს ნასწავლი ჩემი მეგობრები, ჩემი მშობლებისგან, ჩემი რა ვიცი ბებიებისგან და ასე შემდეგ, აბსოლუტურად უფასოდ და უსასყიდლოდ. აი ზოგმა დაჟე არცი ამის შესახებ, არა, ზოგმა იცის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზოგი შეგნებულად გასწავლის რაღაცას, მაგრამ აი რა ვიცი, მე YouTube-ზე რაღაცა იმას უყურებ, შეიძლება ვიდეოს, რომელიც საერთოდ არ არის საგანმანათლებლო, საერთოდ არ ეხება არანაირად არქიტექტურას, ხო?
მაგრამ სერიოზულად, აი, როგორ გითხრათ, ხიხი ხახაში ხო ნებისმიერ ხუმრობაში არის რაღაცა მარცვალი აზრისა, ხო? შესაბამისად, აი, ნებისმიერი სტენდაპიდან შეგიძლიათ იმდენი რამე ისწავლოთ ცხოვრებაზე, რომ გაგიკვირდებათ, თუ ანალიტიკურად მიუდგებით ცხოვრებას. აბა. სანდრო, შენ თავარ შეკითხვით. შეკითხვა ნომერი ორი რა ქონდა თავში, გახსოვს? საჯობია სწავლა, არქიტექტურ, ანუ არქიტექტურის სწავლა უნივერსიტეტში თუ კოლეჯში? ეს არის, როგორც ჩანს, აბიტურიენტის კითხვა ინტერნეტიდან. ეხლა იცი როგორი თემაა? მე არ მესმის კოლეჯში რა იგულისხმება. საქართველოში არსებობს რამე კოლეჯი არქიტექტურული, ეგეთი მეც თემა, არ ვიცი ფენომენი. და ზუსტად ეგეთ ზუსტად მაგით დავიწყე მეც, იმიტომ რომ არ ვარ მეთქი კომპეტენტური კოლეჯის თემაში. ხო, არა, როგორც არა. ჩანს, არსებობს კერძო კოლეჯი, რომელიც ასწავლის, არ ვიცი, ინტერიერის დიზაინს, თუ არ ვიცი, არქიტექტურას ვერ გეტყვი, მაგრამ რახან კითხულობს, ალბათ არის რაღაც. ნახე როგორი თემაა, მაგაში მე შემელია გაქცე რაღაც გარკვეული პასუხი, იმიტომ რომ ინტერიერის დიზაინს არაერთი ის ასწავლის, კოლეჯი არ ქვია მაგას, ერთ-ერთში მეც ვასწავლი, ხო, ერთ-ერთში. შენ სხვა ასწავლი, კი. ხო, ერთ-ერთში ვასწავლი ხა. ინტერიერის დიზაინს საბაზისო რაღაცას, ხო, დაზას კი მიიღებს, მაგრამ არქიტექტურას ლაპარაკი არ არის. არქიტექტურას ვერ ისწავლა, არ არსებობს. კანონმდებლობა არ მისცემს უფლებას არც ერთ კოლეჯში, რომ სერტიფიკატი გასცეს არქიტექტურაში გამორიცხული, ასე რომ პასუხი თუ ინტერიერს გულისხმობს, გააჩნია რა, თუ უნდა რომ ჰობზე უნდა მეტი ჰქონდეს, ჰობის დონეზე უფრო მაღლა, ალბათ კოლეჯი, და თუ უნდა სიღრმისეულად, მაშინ უნივერსიტეტი, იმიტომ უნივერსიტეტში თეორიას ასწავლიან, კოლეჯებში არ ასწავლიან თეორიას. ესე გავცემდი პასუხს, ესეთი საშუალო, ნირიბანი მიასა. საშუალო. კიდე იყო რაღაც შეიცავდა, კითხვა კი აღარ მახსოვს. არა, ეგ იყო, ანუ თუ მინდა რომ იყო არქიტექტორი, საჯობია ჩავაბარო უნივერსიტეტში თუ უნივერსიტეტი. კოლეჯში. უნივერსიტეტში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იურიდიულად სხვაგან ვერ მიიღებს დიპლომს, რომელსაც მე შეძლებს გაგრძელებას მუშაობის. იურიდიული კიდე ერთია, რა თქმა უნდა, ეგ მნიშვნელოვანია, მაგრამ მე მინდა უბრალოდ აი კონცეპტუალურად ცოტა განმარტო კიდე, ვინაიდან ესეთი შეკითხვა ვიღაცას დაებადა, ხო, დიდი ალბათობით ხოლმეც ექნება და მინდა განმარტო, რა ერთხელ და სამუდაოდ იქნება და აბიტურიენტები გვისმენენ გენაცვალე და თუ გაინტერესებთ არქიტექტორობა და საერთოდ რა სფეროა და როგორ არის, ხო? იმ ბავშვს მე მგონი ძალიან ცალსახა პასუხი მივეცრათ, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტი. მაგრამ ახლა მინდა რომ განგიმარტოთ რატომ. პირველ რიგში, მოდი რა, ახლა ვინც არ ახარ ჯერ არქიტექტორი, მაგრამ გნებავთ რომ იყოთ, აპრიორი უნდა მიიღოთ რომ ეს არის ძალიან ფართო, ძალიან ღრმა, ძალიან კომპლექსური, ძალიან რთული და ერთ-ერთი უძველესი პროფესია დედამიწის ზურგზე, საერთოდ. ანუ მოხაზად რამხელა კოსმოსი არის რა, ძალიან დიდია. ფაქტობრივად არის თითქმის ისეთივე როგორც მედიცინა, შეიძლება კიდევ უფრო დიდიც რა, ანუ ის წარმოდგენისთვის. ისიც გაიხსენეთ, მედიცინას რამდენი წელი სწავლობენ ხოლმე, ხო, 10-12 და ასე, იმისთვის რომ გახდნენ სერტიფიცირებული კომპეტენტური ექიმები და მე კიდე უნდა დიდი პრაქტიკა, ხო, მაგას. აი, მზად იყავით, რომ ფაქტობრივად ჩვენთან არის დაახლოებით იგივე. უბრალოდ არის სხვა სფერო და უფრო კრეატიული სფეროა მედიცინისგან განსხვავებით. ხო, ანუ მედიცინას კრეატიულია, მაგრამ სხვა თვალსაზრისით. ტექნიკური კრეატივია. ჩვენთან არის შემოქმედებითი კრეატივი, აბსოლუტურად. და პლუს ჩვენი სფეროც, როგორც მედიცინა, არის ძალიან რანჟირებული. ანუ შეიცავს თავის-თავში ძალიან ბევრ სხვადასხვა მიმართულებას. როგორც არის უშუალო მშენებლობა, მაგალითად მშენებლობის კურირება. კიდე იყოს შეიძლება, ну, აი, ძალიან ბანალურად ჩამოგიწვი რა, ინტერიერის დიზაინი, გარემოს დიზაინი, ლანდშაფტის დიზაინი, ეს ყველაფერი არქი შენობის და ეს მოცულობის არქიტექტურა კიდე ცალკეა. კიდე ამაში შეიძლება იყოს კიდე სპეციალისტები, ზამნა მაგალითად სუპერსპეციალისტი ხართ, თქვენ დაუშვათ საავადმყოფოების მშენებლობაში. ან ხართ მაგალითად სპეციალისტი სასტუმროების მშენებლობაში, ბრენდული რაღაცა იმების ობიექტების მშენებლობაში. უბრალოდ ეს უკვე მოდის არა განათლებით, არამედ პრაქტიკიდან გამომდინარე და კიდე სხვა თემა არის რა. მაგრამ მოდი ახლა დავუბრუნდე ჩვენ განათლებას.
იმისას ვუთხარი, რომ ფაქტობრივად ჯერ თუ უპირატესობას მე პირადად, რა თქმა უნდა, ვანიჭებ უნივერსიტეტს და უნივერსიტეტის განათლებას, ეგ ერთი. Და მეორე, რაც მნიშვნელოვანი მგონია, არის ის, რომ არა თუ ბაკალავრის საფეხური, მე ვფიქრობ, მინიმუმ მაგისტრის საფეხური უნდა ქონდეს აღებული, ასე იგი, ადამიანს, რომ თავს თვლიდეს მეტნაკლებად კომპეტენტურ არქიტექტორად. ახლა გეტყვით რატო. ზოგს არ ესმის საერთოდ მაგისტრატურის აზრი, იმიტომ რომ ხაც სტატას მოგიყვანთ, რაღაც წავიკითხე, ერთ-ერთი ის იყო, რომ მაგისტრატურაში იგივე უნდა გაგაკეთებინო, რაც ბაკალავრიატში, და რადგან და დროის ფუჭი დაკარგვა არის, ჯობია რაღაცას იმუშავე და ასე შემდეგ. ხო, შეიძლება ცოტა უფრო დიდი მოცულობის პროექტები იყოს. ჯერ ერთი. ცოტა უფრო დიდი მოცულობის პროექტი, ეს აღარ არის იგივე, რაც იყო მაგისტრატურაში, უკაცრავად. მოცულობა ჩვენს პროფესიაში ცვლის ძალიან ბევრს, თითქმის ყველაფერს. ხო ხვდებით? იცვლება თუ არა ობიექტის მოცულობა, იცვლება ობიექტის ინფრასტრუქტურაც. და თუ მით უმეტეს ქალაქგეგმარების სისტემაში არის ჩასმული ეს ობიექტი, იცვლება აბსოლუტურად ყველა ამოცანის სირთულე. ანუ ხვდებით, ხო, არსებობს მათემატიკა და არსებობს უმაღლესი მათემატიკა. ანუ ორივე მათემატიკა არა, მაგრამ თქვენ 2x2 400-ის დონეზე ნუ დაიყვანთ ახლა ამას. აქ თქვენ ვერ მოერევით, ხო ხვდებით? ანუ 5 კლასი განათლებით, ხო, უმაღლესი მათემატიკა უბოდიში. ანუ ეს სხვადასხვა თემები არის რა, განსხვავებულია. შესაბამისად, აი, ბაკალავრიატი, როგორც ასეთი 4 წელი არის ფაქტობრივად საბაზის დონე, მე ვთვლი, იმისთვის, რომ ზოგადად გაერკვიოს ახალგაზრდა ადამიანი, რა სფეროა, რა პროფესიაა, რა ხდება და ნუ აი როგორ გითხრათ რა, ცოტა არ იყოს ამ ენაზე დაიწყოს ლაპარაკი. ან ლაპარაკი თუ არა, აზროვნება მაინც. აი უცხო ენებს ხო სწავლობ და საზღვარგარეთ ხო ვიყავით ხოლმე უცინ კაი ცხოვრებაში, ხო? აი არსებობს რაღაცა intermediate დონე მაგალითად, ხო, რაღაცა რა. რომ კითხავ ავტობუსის გაჩერება სად არის და გამარჯობა ნახვამდის და ორი ყავა თუ შეიძლება, ხო? ანუ აი ეგეთ საკომუნიკაციო ენა ხო არსებობს და ბერმა იცის, ხო, და არ უჭერთ ხოლმე ინტანებთან და სტუარდესებთან რაღაცა საუბარი, ხო, და არ არის პრობლემა. მაგრამ როგორც კი უკვე გინდათ თქვენ რაღაცა სერიოზულ თემებთან იმსჯელოთ, ხო, ადამიანზე უცხო, ადამიანთან უცხო ენაზე, ხო? თქვენ გჭირდებათ უფრო მაღალი დონე, ეგ არის გასაგები ალბათ, ხო? რომ რაღაცნაირად სიტყვათა მარაგი მაინც გჭირდება, ხო, უფრო ესეთ გაღრმავებული. შესაბამისად, აი ახაც დაახლოებით ეგეთი რაღაცა არის, ოღონდ უფრო რთულად. ვინაიდან აქ არ არის მხოლოდ საუბარს ლაპარაკი რა, ახლა გესმით ალბათ დიდი კომპლექსური სამუშაოა. ამიტომ მე ვთვლი, რომ ბაკალავრის დონე არის ფაქტობრივად ასეთი გარკვევითი დონე, მოდი ესე ვთქვათ, რომ გავერკვა ჩვენ რა სფეროა, რა ხდება, რა კუბიკები გვაქვს, რასთან ვთამაშობთ, ქალაქი რა არის, შენობა რა არის, როგორ გითხრათ, ისტორიაში რა ხდებოდა, მანამ ვინ რა აშენა, რა ვიცი, სტილები რა არის, როგორ იცვლებოდა, რატომ, რანაირად, ასე შემდეგ. აი ესეთი რაღაცა გაცნობიჩი დიდი გრძელი კურსია. და მაგისტრატურა არის უკვე ამის ჩაღრმავება. მაგისტრატურა არის advanced. და თუ თქვენ გსურთ, რომ იყოთ პროფესიონალი ამ სფეროში და არა უბრალოდ მოყვარული და არა მხოლოდ ტექნიკური გამომხაზველი მაგალითად, რომლებიც აგრეთვე ძალიან საჭირო ხალხია და ძალიან აღიარებული ეს ფაქტორს ყველა სჭირდება კარგი გამომხაზველი, კარგი შემთხმებელი დოკუმენტების ამერიასთან, აი სანდრო დამეთანხმება, ხო? სახანძრო ნორმები, ძალიან კარგი მცოდნე სპეციალისტები და რაღაცა და ანუ ეს ხალხი არის სუპერ დასაქმებული და ძალიან აღიარებული, შესანიშნავი ანაზღაურება აქვს თხოლმე. და როგორ გითხრათ, მაგაზე მეტად არავინ არ გიყვარს დედამიწის ზურგზე, იმიტომ რომ საკმაოდ რთული საქმეა. ხო და აი მაგ საქმეს ჩემი აზრით ბაკალავრის დონის განათლებაც ეყოფა მშვენივრად, იმიტომ რომ ეგ არის ძალიან ტექნიკური რთული სფეროები და მაგას უნდა ჩაუღრმავ მერე რა, იმიტომ რომ მაგის კეთება მოგიწევთ და ღმერთმა კარგად გაკეთებინოთ და როგორ გითხრათ და დამინჯერ ძალიან საჭირო ადამიანი იქნებით ოფისში, თქვენ მაგას თუ ფლობთ. ხო ხვდებით, ძა მან აღარ არის საჭირო მაგისტრატურის თემა ჩემი აზრით.
Dar este sare magistraturis tema saġilo. Magistratura are saġilo matvis, visec ak ambiția roi go șemuk. Visec ak ambiția imazarum titon gaxna sofisi, da titon da izgos șenoba, da titon da izgos kompozicija, da titon izgos, rogur gitva, da helovani tavis profesiaši. Toret gamiget, da, es aris, ძალიან სერიოზული დონე, ვინაიდან დარადგანაც თქვენ მაგისტრატურაში მოგიწევს უსხვანაირად ფიქრი. ის, როგორ გითხრათ, ძერელი აზრი, რომ თქვენ რაც ბაკალავრიატში პროექტებს აკეთებდით, მაგისტრატურაშიც ისე გააკეთებთ პროექტებს, ეს ბოდიში უნდა დაივიწყო და თუ ეგრე გააკეთებინებენ, მაშინ აგ უნივერსიტეტი არ ვარ გამაპატიეთ, მაგრამ მაშინ უნდა შეიცვალოთ თქვენ ლოკაცია. მაგისტრატურაში ჯერ ერთი ფიქრის მასშტაბი იზრდება, იმიტომ რომ დავალების მასშტაბი იზრდება, ასე ვქო თქვით. მერე, კონცეფციის სიღრმე უნდა იზრდებოდეს გაცილებით, გაცილებით სერიოზულად და თქვენ სანამ პროექტირებამდე მიხვალს და უშუალოდ კომპოზიციამდე, ხო, ძალიან დიდი გზაა იქამდე, კვლევითი გზაა, აი კვლევას მაპატიეთ, მაგრამ მე მგონი არც ერთი ბაკალავრი კვლევას არ აკეთებს ხოლმე. არა, არა, ხო. კონცეპტუალურად. ხო, მე ყოველ შემთხვევაში არ მინახავს, კვლევა ქონოდეს ბაკალავრის რომელიმე პროექტს. არა და კვლევის გარეშე პროექტის კეთება საერთოდ არ შეიძლება. შესაბამისად, მოძრავი. რახან, ხო, რახან ბაკალავრიატი არის დაწყებითი დონე და იქ ბევრ სხვა რამეებს სწავლობენ, მათ შორის ტექნიკური პროგრამებს და რაღაცებს და ნახე კვლევისთვის, ნუ აღარ ტანჯავენ ხოლმე ბავშვებს და რაღაცნაირად. Ну, უფრო ის არის რა გამარტივებული მასალა, მოდი ესე ვთქვა, კვლევა არ არის. მაგისტრატურაში კვლევა არის აუცილებელი და ნომერ პირველი. მაგისტრატურა პირველ რიგში მე რითი დამაწყებინე, ცეცით? SWOT ანალიზით. ო. SWOT-ით რა არის? აი SWOT-ი არის შენელები. გამოკითხვა. ხო, ანუ ფაქტობრივად ამ თქვენი ტერიტორიის SWOT-ი არის აბრევიატურა, ასე კი S არის ძალა, ესე W არის weakness, ისინი ძლიერი მხარეები, სუსტი მხარეები, შესაძლებლობები და საფრთხეები რა, ესეთი ოთხი ის არის კატეგორია და SWOT-ს იდეაში რა, ჩემ ლექტორს უყვარს ძალიან, ჩემ ხელმძღვანელს და მოკლედ აქ ვაკეთებინე და ყველაფერზე. ტერიტორიაზე, თვითონ ფუნქციაზე, იქ რა ვიცი მე პოტენციალები, თვითონ ქალაქი ეგმარებითი სტრუქტურა, როგორი იქნება 5 წელიწადში, როგორი იქნება 10 წელიწადში და როგორი გვინდა ჩვენ რო იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. ანუ ხო ხვდებით, იქ შენობაზე ჯერ არ გექნება საუბარი, გექნება საუბარი სერიოზულ სისტემებზე. იმიტომ რომ ნებისმიერი არქიტექტურული ნაგებობა არის სისტემა პირველ რიგში, ჩასმული უფრო დიდ, უფრო მძლავრ, უფრო კონსტანტურ სისტემაში, რომელიც თანამდეც იყო და თქოს მერეც იქნება, ხო ხდებით? შესაბამისად, მაგისტრატურა იქნება უფრო არის ეს ჩაღრმავება თქვენს პროფესიაში, აზროვნების თვალსაზრისით, შემოქმედების თვალსაზრისით, კრეატიულობის თვალსაზრისით, და აი მართლა რა ვიცი, თუ გნებავთ შემოქმედი იყოთ მოკლედ არქიტექტურაში, მაშინ გჭირდებათ. თუ არ გნებავთ იყოთ, მაშინ ალბათ არ გჭირდებათ, რა ვიცი. რაც შეეხება დოქტორანტურას, მე თვითონ რა გჭირდება მხოლოდ მათ, ვინც აპირებს მეცნიერულად მიუდგას მერე თავის პროფესია და წავიდეს მეცნიერებაში. და ახლა სილამაზისთვის რო ქონდეს დოქტორის დიპლომი, ალბათ არ იქნება ცუდი, ინტერიერს მოუხდება, მაგრამ არ ვიცი რამდენად დღეს რო დახარჯოთ მაგაზე რესურსები, იქნება ვიცი რო პრაქტიკაში განახორციელოთ თქვენი ნიჭიერება მერე, რა ვიცი. ეს რაც შეეხება ამას და კურსი. კურსი შეგიძლიათ გაიაროთ კოლეჯში. Ну, ведь курсები და კოლეჯი არის სერიოზული თემა იმ თვალსაზრისით, მე თვითონ ეგ არის 40 წელს გადაცილებული კი. იმისთვის ქალბატონებისთვის, ვინც არ მუშაობს და ბევრი თავისუფალი დრო აქვს და ბავშვი უკვე ზუსტად. დასაქმებულია და ასე შემდეგ და არის ეს საწაიღოს დრო რა და ეგეთები აქცევს ვყავს არაბეთს ზუსტად. ენთუზიაზმი. და ძალიან კარგია, ძალიან კაია რო აქვთ, იმიტომ რომ ტვინის ვარჯიში არის გემოვნების დახვეწაა და გართობა არის ინტელექტუალური. ეს არის ვაფშე ჩემი საყვარელი თემა არის, როცა ქალი არის დაკავებული რაღაც საინტერესო საქმე. ხო, და კიდევ ერთი პატარა მაგალითი და მე სანდროს გადავცემ სიტყვას. წარმოიდგინეთ, რომ ღმერთმა ადაგვაჭიროს არავის, მაგრამ როცა ჩვენ გავხდებით ავად, ჩვენ
დიდი ალბათობით არც ერთ არ მოგვინდება კოლეჯ დამთავრებული ექიმი, ხომ მართალი ვარ? ყველას უნდა უმაღლეს დამთავრებული, ისეთი, რომელსაც კაბინეტი დიპლომებით აქვს თავზე და ძალიან ბევრი გამოცდილება ცხოვრებაში მიღებული, ხომ მართალი ვარ? და ეხლა გაიხსენე თავში რა გითხარით, რომ მედიცინა და არქიტექტურა ძალიან ახლოს დგას მეთქი ერთმანეთთან და რატო არ გინდათ მაშინ თქვენი არქიტექტორი იყოს ასეთივე კვალიფიცირებული და უმაღლეს დამთავრებული? დამირწმუნეთ, თითქმის ერთი არჩი გეუბნებით, იმიტომ რომ არქიტექტორის პასუხისმგებლობა კლიენტის ცხოვრებაზე არანაკლებია, ვიდრე ექიმის. უბრალოდ პესიერი არ არის და გაწელილია დროში. დამირწმუნეთ, ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. ასე რომ, რა ვიცი, თქვენგან საჭიროთ ათასად ჩააბარებ და როგორ ისწავლეთ. შერას ფიქრობ სამ. მე გეთანხმები სრულიად კოლეჯში, მართლა სადაც ვასწავლე, კოლეჯის პრინციპია, მართლა ძალიან წარმატებული 40 წლის დაახლოებით მანდილოსნები, პროფესიით, ოჯახით, ყველაფრით და ნუ იღებენ სასიამოვნო ინფორმაციას. ეგ არის და ეგ, ეს გეთანხმები სრულიად. თუმცა მე ვფიქრობ, რომ თუმცა მე ვფიქრობ, რომ შეიძლება როგორც დამატებითი კურსი იყოს, მაგრამ მაინც მეორე თანხა და დრო მეაქვს რა მაგასაც. რა ამიტომ ხო, ყველა ვარიანტში თუ ესე სერიოზული საქმე გინდა აიღო, ჯობია უნივერსიტეტი, მაგრამ პრობლემა არის იმაში, რომ არქიტექტურა რა არის, ეგეც არიციან. ეგ არის პრობლემა. და ძალიან ცუდი რო არიციან, მე რა უნდა მოიკვლიან და კაი არო კითხულობენ. ჭკვიანი ხალხი კითხულობს წინასწარ. გადავარებ, ანუ დაიცოდა? რა თქმა უნდა. ოთანობა ძალიან კაი შეკითხვა. და ხო თავისთავად აპრიორიც გასაგებია, რომ უნივერსიტეტი, მაგრამ რომელი უნივერსიტეტი? ხო იცი უცი რა იყო. ეხლა აღარ არის ეგ თემა. გპი თუ აკადემია? ო, გპიში კაცო გასწავლიან იმას, ინჟინერიას. იქ კაცო აკადემია ხატრობა და რაღაც. მითოლოგია ერთვება ამ დროს. ძალიან საინტერესო თემა. ყველამ გააკეთეს თავსაკუთარი არჩევანი, მე არავის თავს არ აღვახვევ აზრს და მაგაზე არ გავაკეთებ ხა კომენტარს. როგორ გითხრათ, თქვენი არჩევანია ეს ყველაფერი და უბრალოდ წინასწარ მოიკვლიოთ ხოლმე კიდე ეს მითოლოგიაც არ და მითოლოგიაც. ხო იცით, მითოლოგია ნახევრად ყვილია როგორ წესი. მაგმა მაგეთო. ხო და ახლა კიდეთ მოგიყვეთ, რასაც ვაპირებდი ახლა დასავლურ სკოლებზე მეთქი, ჩემი გამოცდილება. ძალიან საინტერესო. და ახლა მოგაბეზრეთ, მე ვერ ვლაპარაკო. არა, სიამოვნებით, ძალიან საინტერესო. უბრალოდ იცი რა არის, დღეს ძალიან ისეთ საჭირო როტო თემა ჩემთვის, რა სერიოზულად გეუბნები და მგონია რომ საჭირო არის და არა მოუყვე. არ შეგაწუხებდი თქვა თვალსაზრისით. ბევრი რაღაცა მოყოლილი მაქვს, შეიძლება ჩემო სტუდენტებმა ხა იცნონ ისტორიები, მაგრამ ვინც არ იცის, მე მგონი საჭირო და საინტერესო იქნება თქვენთვის. ხო, პირველ რიგში მოდი ვთქვათ, რომ უკვე გითხარით, რომ ტერორისტი სტუდენტი ვიყავი მეთქი და ყველა ლექციაზე იქ ვიყავი და ყველა ლექტორი მე მიცნობდა მეთქი და დღემდე მოკლედ რა ვიცი, ვისაც ხვდები ყველა მცნობს, რა თქმა უნდა. და შესაბამისად, ნუ მოკლედ მე და ჩემი მეგობრები ძალიან ისეთ ვიყავით, რა мотивиრებულები და შესაბამისად როგორც კი დაიწყო გაცვლითი პროგრამები აკადემიაში. პირველივე გაცვლითი პროგრამაში ლიხტენშტაინის უნივერსიტეტში აგვარჩიეს მე და ერთი ჩემი კოლეგა მოკლედ. და წავედით გაცვლაზე ერასმუსით ლიხტენშტაინის უნივერსიტეტში. ეგ არის ინტერნაციონალური უნივერსიტეტი და სხვა შორს დღემდე არის, იმის მერე დღემდე ყოველ სემესტრში აქვს ხოლმე გაცვლა და სუმიდიან ხოლმე ჩვენი სტუდენტები. საკმაოდ წარმატებულები არიან, მე იქ და მაგასაც გეტყვით. ხო და სპეციფიკა რაშია? სპეციფიკა იმაშია, რომ ლიხტენშტაინი თუ იცით, არ ვიცი, არის ძალიან პატარა თბილისის ხელა ქვეყანა, ჯუჯა სახელმწიფოა ევროპის შუაგულში. ავსტრიასა და შვეიცარიას შორის არის. აი, მართლა თბილისის ხელა, არ ვაჭარბებ ახლა. და არის უნივერსიტეტი ინტერნაციონალური. ძალიან ცოტა ფაკულტეტია. ფაქტობრივად არის ძირითადად ბიზნესი, IT და არქიტექტურა. ან შეიძლება ხა კიდე რაღაცები დაამატეს, მაგრამ არ მგონია პანდემიის დროს.
Da, vineidan aris internaționalurile, au studente, nu fac obreot, o la continente, dar pe tapiri ca pe pit, că obreot, pe ce mi-a rămas la ravit, ce mi s-au cățone, că obreot, la Hong Kong, Idan, Columbia, Idan, au ce aprică, le mi-a obreot, pe spaus, nu Europa, le pe hoari, andari, andari, se șundec, da, se șundec, da, s-a interesul, Corea, da, da, s-a interesul, halfi. Magra modeli titan stavlebs aris absolutno dasalur evropuli. Hoda. Tam plus ese da im tva, rom rots chavedet me avarchia mainca da vains is jgupi. Romlis tsamqani tema im semestrshi iqo arkitekturis ahali skolis modeli. Ai eseti tema iqo. Și să vă amintesc, ger teoriul, dar mere practicul, unde și gue atkina, ce n-am ahali stavlebis modeli, arhitecturului, de și am de cu arhitectura și ușor, dar gue horțele bine, dar gue de proiecte, la ața concretul locația. Da, mă clăt, da, într-o ise, am ucis, am scupșit, da, mă clăt. Deși să vă amintesc, am cursis, paragraf și cuiță de excursie. În ea de zapuri se meși uți, ori fără excursia, o altui să nu s-a stavlu aescare, a să-t cuat, cam că s-au rebam, s-a dat icula situația. S-ra, nu i se obrăl de excursia, chiar are rea, mi s-a cuze medie hartfome. Da, mă gălit ce ați avedet London și da, pact o privat viziti, mi-a țit oela dit Londonul arhitecturul scolas. Arțiunea, arțiunea, clavița, seriosul eventi, o ce am îngobrat, am îndeghitat, vine aici, am ți-a bătit citrăm, inglesuri, arhitecturi scolă, bici, am oanie să arțiun soplioși, londoni scolă, bici. Hoda moglet, garda imiță, rău, nahe Liechtensteinii scolă, rai, ok, de i cu nahet, ai să tic ahmă urebul scolă, biro, gorțari, Bartlett School, magali, dar ei, ei, anu, arhitecturi asociația, s-a dat, bravo, ce olas alobda, zahas alobda, remkul haasist alobda, mirakrian, fost armah, sos magram, scrim show, n-am dulat, m-am zis alobda, nu mă gled, trada, n-am pe ure, stan ca scrius, n-am la Peter Cookie, a stavlit, n-am te liam pe pira, a hohtavit. Top of the top, ari, da, mertlan, egat, Bartletit, riba și ciu avit, mere, de s-a ducat, Greenwich School și ciu avit, da, vor maxos gîte să atacă. Ho, ești situat. Ra minda gîtrat. Hotot stereotipeb shevekhut isev da isev ra, chem misia stereotipeb davangrio khme. Tkoen snobierebas ki arsebobs asti. Khshirat gamingia me sakartveloshi ro arsebobs es tsarmodgena ro it qualaferi uketesia. Dasavletshi qualaferi uketesia, imito ro zogodat ekonomikur done im koqnebshi uketesia da arevin ar daus magaze ra tkomda asia. Magram, nu moklet ithleba ro ganatlebas uketesia studentebs uketesebi arian, upro tskvianebi arian, vinaida zogodat done uketesia, moklet amatats iseti twini ganvitarebuli aqt upro da upro sklaven da upro magrebi arian da ragatsa da chvenaba rogo shevedrebit mat da ase shemdeg da ase shemdeg, ro anu arsebus zogeti Halki romeli ce mi-a grobilia ce mi-a scarșemo, ikta arian metnakleba ce mi-a sakista, metnakleba ce mi-a iri donia, ktan zogi erti kursi tabali, o zogi erti kursi magali, o man titi kam schaba arari, ha maksim kolaši. Halki sumet esoba arari, katuc no biere buli, tanamedrovi arhitekturi si istorie si magali, tat zol zaho ara periakut. Kavitsani, eseti saotsari adamianebi, romlebats, anu ise pirovnul tvisavebs saotsari da chven megobrebi arian, ekha khoqtabit, ra vitsi, zalan miqvars ak khalkhi, magram me ekha vakritikeb titon mat ganatlebis ragatsa momentebs, ra, garkveuzilat. Kavitsani khalkhi, vins aritsis, vin ari Kalatrava. Pirvalad gaiges.
რა ვიცი, ნუ არ როგორ გითხრათ რა, ძალიან ძალიან ცნობილი ობიექტები რო არ იციან და ცნობილი მოვლენები და ცნობილი არქიტექტურები და ასე შემდეგ. Ну, кай, магас мне თავი დავანებო, დავუშვა. ჩვენ ვიცით მათ არ იციან. Моди, я хоть технику чудно შევხედოთ, ხო? Ჩვენ იქ რო დაგვჭირდა, ანუ ჩვენ მიჩვეულები ვართ აკადემიაში, რომ არც ერთი პროექტი არ გადის კრიტიკაზე, ну, просто რა, ჯამში არ გადის ნიშნის წერაზე, ისე რომ არ ნახოს მანამდე კონსტრუქტორი, ხო? Ანუ გვაქვს ჩვენ ამის სიამოვნება, რომ ყავს შესანიშნავი, მართლა არა ჩვეულებრივი და საქართველოს სერიოზულად ვაცხადე გამორჩეულად კომპეტენტური ასე იგი კონსტრუქტორები, ძალიან სერიოზული კონსტრუქტორები, ვინც რა ვიცი, სუმზად არის გაგიწიოთ კონსულტაცია რა ნებისმიერ დროს, ხო ასეა სანდრო, აი დამეთანხმები. შესაბამისად, ასეთ ფუფუნებას რო ვიყავი, ჩვენ მიჩვეულები და რო გოგონა, რომ ეგოში ნორმალურია და ყველგან ეგრე ხდება, ჩავედი თუ არა, რომ დაიწყო ეს პროექტირების თემა და რაღაცა, ტიპებმა მოგვიყანეს კონსულტანტი, ვიღაცა დიზაინერი გოგო, რომელმაც მოგვცა არჩევები პანელების დიზაინზე, ანუ ჯამში რა გამოვა შენი პროექტი, ხომ და დაიბეჭდოს რა და იმის დიზაინზე მოგვცა კონსულტაცია და ცალკე ვიმშელეთ აი ვიზუალებზე როგორ იქნება და რანაირად იქნება. ეგ იყო. Da, მე რო ვიკითხე კი, მაგრამ კონსტრუქტორთან მინდა მეთქი შეხვედრა, კონსულტაცია მინდა, იმიტომ რომ სერიოზული კონსტრუქციული ნაგებობა მოვიფიქრე რა და მჭირდება მეთქი როგორ დავიჭირო, რჩევა მინდა რა. რამხელა იმაზე წავიდე მეთქი კონსტრუქცია რამხელა იქნება გაბარიტებში და რაღაცა. პროფესორებმა შევახოთ ძალიან უცნაურად და თქვენს რომ ასეთი კონსულტაცია თქვენთან დაგეგმილი არ არის. Da, ანუ ხო ხვდებით რა, არქიტექტურის ფაკულტეტია, უნივერსიტეტია, უმაღლესი სასწავლებელია და არც ერთი ინჟინერი არ აყავთ, არც ერთი კონსტრუქტორი არ აყავთ შტატში საერთოდ და მოწვეულიც არ არის და ანუ ისეც არ არის რა, ახლა რო რაღაცა. არ არის. Და ცოდნაც არ არის. როგორც ასეთი, ანუ იქ ვინმეს რამე რო კითხო, არავინ არაფერი არ არის. Ну, это интересно. Да, это мне выყავს სულ შოქში და აი ერთ-ერთი ძალიან ისე დიდი მინუსი მგონია. მაგ გამოცდილებას რომ იყო ეგ. სხვა ბევრი ძალიან ბევრი პლუსი აქვს და მაგასაც გეტყვით, მაგრამ აი მინუსი მინდა აღნიშნო. იმიტომ რომ მე მყავდა მაგალითად ამერიკელი გოგო, ჩემი თანაკურსელი, რომელიც მანამდე სწავლობდა ლანდშაფტის დიზაინზე და ბაკალავრი იყო და ლანდშაფტის დიზაინერი იყო და აქ ჩამოვიდა მაგისტრატურაში მოცულობითზე და ტიპმა არიცოდა საერთოდ რკინაბეტონის კონსტრუქციები და ვერ ითვლიდა აზია არისო კოლონას და კოლონას შორის რამდენი მეტრი უნდა იყოს დაშორება რა. ამ შემთხვევაში, ნუ აზია არ არის რა ტიპი ლანდშაფტინკია რა საკითხები. იცი როგორ გაჭედე, სანამ ჩემთან დარბოდა ხოლმე და მეკითხებოდა რა ეს როგორ ხნა, ის როგორ ხნა, რაღაცა დავეხმარე მე რა, რომ просто კონსტრუქცია სწორად დაედგა. გასაგებია, რომ მეც არ ვსკლავ ახლა როგორც ინჟინერი, მაგრამ ხო ხვდებით, ნებისმიერ ჩვენ ბაკალავრს აქ წარმოდგენა მაგასე და ნუ იმას არ ქონდა ვინაიდან ბექგრაუნდი იყო სხვა. და არავინ ამაზე რა თქმა უნდა იქ არიზრუნა, იმიტომ რომ მათთვის თავი არის ვიზუალიზაცია. ანუ მაგ თვალსაზრისით, იცით, უფრო იმას ფიქრობენ, რომ თქვენ ოფისში რომ იმზადებით, ხო, იქ იქნებიან ინჟინრები და იქ იქნება სერიოზული თამაში უკვე რა და სწავლის დონეზე არავინ არ გარკვევს საინჟინრო ტექნოლოგიებში. Ну, в любом случае, აქ იყო ასე, ჩემ კურსზე. Მე ახლა სხვაზე ვერ ვიტყვი, ნამდვილად სხვა უნივერსიტეტებში როგორ არის, არ ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცა ტექნიკურ უნივერსიტეტში, არ ვიცი, ბერლინის GPI-ში ალბათ და რაღაცა იქ იქნება ალბათ კონსტრუქტორი, აქ არის. თქვენ გამოსილებას გიზიარებთ, რითიც ვიყავი ძალიან უკმაყოფილო. ეგ მეორე თემა. ახლა დაუბრუნოთ ლონდონის სკოლებს. გარემოზე მინდა გითხრათ, შემოძებასო მეგობრებო. Და ფასებზე. ჩვენთან აღარ ვიცი, აღარ გეტყვით ახლა რა ღირს სწავლა, იმიტომ რომ თქვენს კარგად იცით, ჩემზე უკეთ ალბათ, მე აღარ ვიცი ახლა რა ღირს. Მაგრამ იქ იმ მომენტისთვის ბარტლეტ სკულში მაგალითად ერთი სემესტრი ღირდა 11000 ფუნტი სტერლინგი. ეს გეუბნებით 2016 წლის ფასს, როცა ფუნტი იყო 3 და 0 ლართან მიმართებაში. Ехо пункт არის 4 და რაღაცა. Ანუ ჯერ ერთი გაიძვირდებოდა კიდე და მე ხვდები თალბათ ხა
ინფლაციის თემაში, რამდე, ანუ უბრალოდ გადაამრავლეთ რამდე. და ეს არის ერთი სემესტრი, ერთი. და თქვენ იქ ჭირდებათ 4 სემესტრი და ზოგჯერ 4 არასოდეს არ არის ხოლმე საკმარისი, იმიტომ რომ როგორც წესი ბოლოს სემესტრი ყოველს ტოვებენ ხოლმე რაღაცა და მოკლედ მეხუთე მეექვსე სემესტრი ემატება ხოლმე კიდე რა. ანუ უბრალოდ წარმოიდგენ რამდენი ფულია მიცემული ამ განათლებაში. და მივედით და როგორი შენობა არის, იცით? ახალი გადასვლები იყვნენ იქ გარეუბანში, აიღეს ძველი ყოფილი ქარხანა, წითელი აგურის ქარხანა. Та ай, როგორ გიცხად? Ро შევედით, ჩერ კაბინეტში შეგვიყვანეს თვითონ პროფესორის და ვისაუბრეთ რაღაცა და კაბინეტიდან, ან რო გამოვიდიოდით, მე თბილოდა, შიგნით გათბობა იყო და სკურთკებდ რაღაცებს დავტოვეთ. ტიპმა კარები ჩაკეტა 9 კლიტულზე, რომ ვინმე არ შემოვიდეს და არ მოიპაროსო და რაღაცაო. Და წამოდით, თვითონ გეფიცები, ანუ სიმართლეს ყოფი, ახლა მართლა რა, რაც იყო, იმის გიყვები. ჩაკეტა კარგად კარებით წამოდით, ახლა გაგათვალიერებინა ხალხი როგორ მუშაობს აქო რა სტუდენტები. და შევედით აი ქარხნის ანგარი, ხო გინახავთ დიდი ანგარი. ქარხნის ანგარში შევედით, რომელიც იყო დატიხრული. და მაგას რა უჭირს კიდე რომ ანგარი იყო და დატიხრული იყო, იმიტომ ლიხტენშტაინში ჩვენც ეგეთ ანგარში ვიყავთ, ყოფილი ქარხანა ჰქონდათ გადაკეთებული და ეს ერთად აპრობირებული მეთოდია და кай საინტერესო. მეთოდი არის ქარხნების გადაკეთება მეორე სხვა ფუნქციით და რაღაცა, მაგრამ ჩვენი ქარხნის უპირატესობა ის იყო, რომ ყველა ფანჯარა, ანუ ძალიან განათებული სივრცე იყო რა, ანუ შუქის ნაკლებობა და ჰაერის ნაკლებობა არასდროს არ ქონდა ჩვენ და შესანიშნავი გარემო ქონდა, ძალიან მოგწონა. ერთადერთი ცოტა ხმაურიანია, ვინაიდან დიდი სივრცეა. და იქ შუქი ბუნებრივი ხო საერთოდ, ნუ როგორ გითხრათ რა, არისო, არისო. უზარმაზარი ეს ლამპები და ისინი უზარმაზარი მონიტორები ან კომპიუტერების, ეს დატიხრული სხვა არის და ყველა ბლოკში, ესე იგი მაგიდები და სტუდენტები ხო რა თქმა უნდა 24 საათი იქ არიან და იქ მუშაობენ, ახლა ბუნებრივია. და როგორ გითხრათ, ეს კომპიუტერი, ტანსაცმელი, ციგნები, საჭმელი, ფეხსაცმელები, რაღაცა გაუგებარი ნივთები, მაკეტის ნაწილები, ყველაფერი ერთმანეთში გადაზელილი, ნუ სრული ქაოსი, სიბნელე. როგორ გითხრათ, აი მაგარი განუკითხა, აი პოსტაპოკალიპტური მდგომარეობის ისინ ფილმები რო არის, ხო იცით რა ხდება? აი ეგეთი სიტუაცია იყო და ძალიან ბოდიშებს გვხვდიდნენ, რომ ახალი გადმოსულები ვართ და ჯერ ვერ მოვეწყოთ რაღაცაო და რაღაცაო, მაგრამ ნუ აი დაახლოებით ეგეთი სიტუაცია იყო. ეგ პარტლეტ სკულში. ეხა AA-ზე გეტყვით, რომელიც ყველაზე მაგარი და ის არის მეტი რა. AA-ში არანაკლებული ღირს სწავლა პირდაპირ გითხრათ. და AA მდებარეობს ერთ-ერთ კორპუსში, მთავარი არის ძველი გეორგიანული ყოფილი არისტოკრატის სახლში მდებარეობს, ანუ ლონდონის ცენტრშია და არის არისტოკრატის ლონდონური სახლი, წარმოიდგინე საცხოვრებელი სახლი, რომელშიც არისტოკრატის ოჯახი ცხოვრობდა და გადაკეთებულია მოკლედ აუდიტორიებად მისი საძინებელი, მისი საგარდერობა, მისი რავი ჩაის ოთახი, ბიბლიოთეკა, ისი ესი დატიხრულია და გადაკეთებული არის აუდიტორიებად. და ჯერეთ ხო კულტურული მემკვიდრეობა რა თქმა უნდა და ეს დატიხრა გამოტიხრა არ შეიძლება შენ როგორც შენ გემოზე გასაგები. და შესაბამისად თან ბევრი სტუდენტი ყავთ რა ისა და შესაბამისად სივრცე არ ყოფნით საერთოდ არაფრისთვის. აუდიტორიებში ხალხის ის აი ასეთი მოკუჭული თან ეს ყოფილი ლორდის საძინებელში და იმაში რა აუდიტორია რა ესეთი მოკუჭული ხალხი ტიპები დერეფანში ვაწყობენ თავის მაკეტებს და იატაკზე რო აწებებენ და ამ დროს ხალხი დადის იქ და გადააბიჭებენ და გადმოაბიჭებენ და რაღაცა საპირფაროებს და აღარ მიტყვი ახლა აი იყო ეს იმ თემისკენ, ვინც ჩვენ რემონტს რო ვიწუნებს და რაღაცა, ანუ ვიცი რომ ჩვენ სტუდია და დასწუნია, ეხლა აწი რო გახსნიან უკეთესი იქნება, ნუ ნერვიულობთ. უკვე ამდენი ხანია მუშაობ ხალხი მანგაზე და მოკლედ გვექნება მალე ახალი რემონტი. მადლობა ხმერს. მაგრამ უბრალოდ რა, ახლა წარმოიდგინეთ, ახლა ფული გადახდელი იმისთვის, რომ ჩახვიდეთ და ასეთ სიდუხტირეში ისწავლოთ იქ. და თან ახლა მე გიყვებით უბრალოდ გარემო პირობებზე. სწავლაზე ჯერ აფერი არ მითხოვს რა და მოგიყვებით მაგასაც. ხო, და ნუ მოკლედ რა, ეს სრულ შოკში ვიყავი რა, მოკლედ აი გარემოსგან რაც ნახე. ახლა რაც შეეხება სწავლაზე რა ვნახე.
სამაზე ნახე ის, რომ ფაქტობრივად სტუდენტი, როგორც ასეთი, უნივერსიტეტში, იცით როგორი მიდგომა, ანუ ზოგადად არქიტექტურის განათლება, მინდა კითხოთ, საკმაოდ ხისტია. Საკმაოდ ხისტი კი არა, ფაქტობრივად არის დიქტატურული სისტემები პირდაპირ როგორიც და თავზე მოფერება და რაღაცა კომპლიმენტები თქვა არ არის მიღებული პირდაპირ გეუბნებით. Ჩვენთან მაგალითად კრიტიკა რო იყო, ანუ ნიშნის წერა რო იყო, ამისი, ჯერ ხო სანამ ნიშნის წერამდე მიყვა ყოველ კვირას ხო ხვდებით არა თქვენს პროფესორს და პროფესორი როგორი მოდის, იცით? Ისე ცხოვრობს ძალიან საყვარელი კაცია და ძალიან გვემეგობრებოდა და ისა ჰაჰა როგორ ახართ იქით აქეთ როგორ მოეწყვეთ და ისე ესე მოკლედ რა ძალიან მეგობრულია ისე. Როგორც კი შემოდის აუდიტორიაში, რომ უნდა განიხილო თქვენი პროექტები, უცებ სახე ეცვლება, უცებ ხდება გრავ დრაკულა და უცებ არის სუპერ კრიტიკული და სუპერ ცინიკური, ну, მე ჩემი ლექტორი პირდაპირ. Им დონემდე, რომ მე ზუსტად ვიცი, ჩემს მერე ვინც ჩავიდა, ჩემი კურსელები, ვინც დარჩა იქ და კიდე გააგრძელა სწავლა რეგულარები, ვინც იყვნენ რა. Ჩემმა კურსელებმა ჯერ ხო ნიშნის წერის მერე შემდეგ სემესტრში ერთი თვე საერთოდ ემალებოდნენ ტერეფანში ამ კაც ჩემ პედაგოგს. Რა დაინახავდნენ იმალებოდნენ ხოლმე რა, რა არ შეხვედროდნენ და მე არავინ არ წავიდა რა თქმა უნდა კიდევ ერთ ხომ მის კურსზე. Ანუ იმდენად კაცი იყო და იმდენად დაუნდობელი იყო, მაგრამ ეგ კაცი კიდე არაფერი არ იყო იმ კაცთან შედარებით, რომელიც სპეციალურად მოგვიყვანეს ნიშნის წერაზე ვენის უნივერსიტეტიდან, სპეციალურად ჩამოიყვანეს იქაური პედაგოგი, რომ მოსულიყო და უცხო თვალით შეეხედა და კრიტიკა მოეცა რა ჩვენი იმისთვის და ტიპი რომ მოვიდა პირდაპირ თქვა, რომ ხალხო მზადიყავით, მე ყოველთვის უარყოფით მეცვამბობ, ვიდრე დადებითო და როგორ გითხრათ. აი რო დაჭდა აი, რასაც ჩვენთან ენძახიან კატოქს, ხო იცით არა, რომ გადაუვლის ხოლმე ესე გზას რო აგებენ. აი ეგრე გადაგვიარა ყოველას, ყოველას უკლებლივ. აი, სრული დაუნდობლობით, სრული როგორ გითხრათ რა, ახლა დედის გინებამდე არ მისულა რა თქმა უნდა საქმე, იმიტომ რომ ინტელექტუალურ საზოგადოება და ყველაფერი, მაგრამ აი ყველა დეტალი რო გააკრიტიკეს, ყველაფერი რო გააკრიტიკეს, ყველანაირი მორიდების გარეშე საერთოდ. Ანუ არა არანაირი ექსკიუზი იმაზე, რომ ორი კვირა არ გიძინია საერთოდ და წინაღამე ხო საერთოდ არ გიძინია ორი წუთით საერთოდ და ძალიან დაღლილი და გაჭირვი რო ხარ და რაღაცა ვერაზროვნე, ამაზე არანაირი ექსკიუზი არ არის რა თქმა უნდა. არანაირი დანდობა იმაზე, რომ პატარა ხარ, ახალგაზრდა ხარ, გამოცდილება არ გაქვს. Ანუ ისე გაკრიტიკებენ, თითქოს მთელი ცხოვრება ამაზე მუშაობდი და ეს რა მოგივიდა? ეს რა სისულელე გაგიკეთებია, ეს რა ზგავს და ეს რა არის და ნუ როგორ გითხრათ რა, ხო ხვდები და ერთმანეთში რომ კამათობენ მერე კიდე და კიდე ამ პროექტს რომ ასხამენ და ასხამენ ზემოდან და ჯამში აი ფსიქოლოგიურად არის უბრალოდ ძალიან რთული ახალგაზრდა ადამიანისთვის გადარჩეს ნიშნის წერას, იმიტომ რომ აი ისეთი დაუნდობლობა ხდება ხახო თქვენ აქ ეგეთი რამე არ გინახავთ არასოდე საერთოდ, მიუხედავად იმისა რომ რაღაცა საკმაოდ ძიმე მომენტები ჩვენთანაც იციან ხოლმე რა, ახლა ჩემი დიპლომის დაცვას მაგალითად არ იყო ესეთი უღრუბლო სამხატვრო აკადემიაში, მაგრამ იმის მერე აი ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის რა, ხო ხდებით. ხო და აი უბრალოდ ხალხი ისეთი გათანგული და ისეთი გაწურული გამოდიოდა ჩემი ჯგუფელები და ნუ მეც, რომ არქიტექტურა კი არა, აი თავს იცი როგორ გწნობთ, ვითომ არქიტექტორობაც აღარ გინდათ და არაფერი არ გინდათ დედამიწის ზურგზე და ადამიანადაც აღარ ვარ გიხართ რა, ანუ ყველაფერში დამნაშავე ხარ საერთოდ. Ფუ ეს რა გაგიკეთებია, შენ არქიტექტორი არა ხარ, შენ დიზაინერი არა ხარ, შენ გემოვნება არა გაქვს, არაფერი არ იცი, დებილი ხარ საერთოდ და ნუ აი ორი კვირა უბრალოდ ასე მოვდიოდით, მე გულწრფელად გეუბნებით, ორი კვირა მეძინა, არაფერს არ ვაკეთებდი, ჭამდი მეძინა და იმაზე ვფიქრობდი, რომ არა შენ არა ხარ ყველაზე უარესი ადამიანი დედამიწის ზურგზე.
Dede ce zelă pară că mă te povăl că Skype și nu răgăță da am și de bine, mă stai cu ano, că nu nerviu lăb, da și așa cu ea nică gohar, da răgăță, hop, da mi. Te da, da mi-a zut igiu, e londo și are oare să. E mi doar e crome sau bure, ce un student am să-ți da pedagog, am să-ți da răgăță, o horat, cum am da, bără. E mi doar e să-l da un dobel business, eu, ca să cu trebuie londo și ar da un dobel, să am și ne vreo business, anu, oul, quadratul, metri, hirs, răgăță, milionovit, punti, hohtobit, și a da, londo și ne vreo, ce tpili și ne vreo, bără, arit, anu, intine, londo și ne vreo, a hul, ca să răgăță. Îmi toamă cărări ca să cuire faptul că foster ma da, tîndem că orice ma o aferit aici, simțor faptul privat, anu concurenția are, junglebis canoni chiar anu, răgătăi sări, ră, sus cu doneze sări, ră, anili, sau trebuie pichte păta. Aha, tu gînde așa, nu seriosul firma și imușau mere o da, aha, armoit ne, ești diplomit rogamă de hartă, partea de diplomit rogamă de hartă, minimum, ca ambiția mere ro imușau, nu rogor gîtra, ră, orifeepțan. Hafi, o mașină mi-a dispirta, pirta, sau că ți-o ofisep și hohta, bitra, fost ertanda, zaha, standa, se șende, grai, când ne clebi arami în armușau, sura sui, că ți-o roje pe arianda. Și să vă misat, arian, ai rogurgit, ai troglodite, ai horcis, mici ameli, mania, că vira, pirta, pirke, ubrevit, am tavisi profesistul, sumi, idili, halhia, rațme, unahe. Imitor, aris, in categorii, halki, wins, zadaris, arjamos, ardai zinos, ardai suenos, ardai banos, araperi arat, etos, miako, destavis proiect, araperi suara intereset, sai, tot, tu ai rogul githat, ai, sigijia. Seriozul psihologul trehia de ampola pe și ihtian, kide colosalul tanheps. Ai să-ți situația, Olga, n-ar mai mai greu când vii tăiem top și da, ubrau tăiem carieri, am băușit mi-am ram, în diplomit mere fapt obrat nimicimi de dofișiet, obi magram, în de dofișiet să dun dai, oru aris sau trădurtuli să mușau, zaliarturi, arenaieri mă pereva, arenaieri dantoba, dar arenaieri cine arări, ra, ha, ki, ola colegialuri, ola icinista, are să mușau drăz lut, ola ucahune, observanet, da, e că ti ragațe, Europa și da, America și Balkan Mosula, magram, am să hura serialul și hogina, ha, tu juriste, bire, să câteme, ha, e givare, a cați cu oare situare. Tatan, ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ იმ ამბავში, როცა ძალიან კონკურენტული არიანია ბოლო წლებს ჩინეთი საოცრად. Და ჩინელი სტუდენტები ჩამოდიან ბრუნიან ყველაფერს, იმიტომ რომ მათ აქვს უბრალოდ სხვანაირად დაწყობილი ტვინი და მენტალიტეტი და მიჩვეულები არიან აი ესეთ რუტინულ შრომას, როგორც საჭიროა ისეთ რეჟიმის ხალხია მოკლედ რა და რეჟიმულად ისე და ევროპელებს კიდე ეს გალახებული ცხოვრება ვისაც უყვართ რაღაცა იმენ ძალიან უჭირთ. Ეს რაც შეხება ლონდონს. Ახლა მინდა ორი სიტყვა გითხრათ, კიდე მე მყავს ბევრი მეგობარი, ვინც დაამთავრა მილანის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი. Milano Politecnico, ძალიან ცნობილი სკოლაა, ეგაც ერთ-ერთი საუკეთესო ევროპაში. Ხო და რა ვიცი, თბილისიდან ძალიან ბევრი ბავშვი მიდის ხოლმე სტუდენტები და ამთავრებენ ჩამოდიან მერე და ზოგი რა სხვაგანაც მიდის მერე და რაღაცა. Ai Milanში მინდა აღვნიშნო რამდენს მე ვიცი ეს იტალიური მენტალიტეტის გავლენა, იმიტომ რომ იქ თუ არიან ჩრდილოეთში ასეთი ძალიან მკაცრი და ტრობლოდიტი და ესეთი ტიპები, აქ ძალიან მკაცრები არიან, მაგრამ აქ არის ზუსტად ეს გაცდენების ამბები, რაც ჩვენთან ხდება ხოლმე აღოდ უარესად. ვინაიდან იქ არის გადახდილი, წარმოიდგინეთ, უამრავი ფული. Ან გაქვთ გრანტი, რომელიც მოიპოვეთ, რა ვიცი, ტვინის დასხმით, ამა თუ იმ ორგანიზაციებში სირბილით და ქაღალდების შეგროვებით და რაღაცით და ბევრი მეცადინეობით და გამოცდებით, ხო? Ან ეგეთი სისხლით მოპოვებული გრანტი გაქვთ. Ან იხდით სერიოზულ ფულს სწავლისთვის. Კიდევ იხდით სერიოზულ ფულს იმისთვის, რომ იქ იცხოვროთ და შეინახოთ თქვენი თავი რაღაცნაირად და ისე და ყოველწამიერ ისა გაქვთ კიდე ვიზა მაქვს, ისა მაქვს, ესა მაქვს, ვადა გაზდის, ეს ამდენი მიჯდება აქ ცხოვრება, ეს სემესტრი უნდა დახურო აუცილებლად, თორე შემდეგ სემესტრი აღარ გავქაჩავ და ნუ აგეთი რაღაცეები. ახლა მე იმას ჩვეულებრივ სტუდენტურ ამბებს გიყვებით, middle class-ის რა ასე თქვა და არა მილიონერი მამის შვილის გამოცდა.
Am găsit Te și să pămisat, ai să te sustrași chiar da, supulza picrob da, suragat naira des document epita, sinte ang stresau enda, dan chore bari sac ma au deset, da zabuli ma actual sa zresit, da plus es lectore bi, et chiar mo va ujerar mo va samjerar mo va anragat sa egre kagit stens, ok iara, este plisi ke iara ido sacșit zahval dragat sa ra pechitan metroti, anu serios tanhebzi ala pare, kiro shengana tlebaši, chadi, am de nișrome, chadi, zeta, profesori verda gicheria, imi stiu sa diploma na mușorze ila paragot. Nu este precedent, dar vicii rog te pot, dar da, am ito arca gicultet. Da, polo, polo, anume, da, am vrut student, vicii rog, vinți, te despica, ar mars la titlu, da, zdeu da, home, tau, ești pedagog, da, han cafe și gamo i gerne, ha sa traca gamo i gerne, ro, da, ați neired modi, da, moment si consultația, da, da, înșez me vizam. Hohto, da, ori si tvaro, et cu atu prauz, da, druda, et vat matvis. Realul am vrut gicultet. Am găsit în dama ca și lupt, kide gama xande, ce mi gama stileva, ce mi profesor tanta ca și rebit. Hogit hart, ura și ertat, turagat sa condamet, kiran, ura și conda, ert cu ceva ce trai, ura sa hota budut consultația, zeda morcea. Tana centru se scați de cani gahta mere, de manam de pe ursa cum e bicondu, dar at cum am de aici ora, old, e cu universitate și fil de sa gama magram. Taka obul, o scoata ursa cum e bicondu. Hota, mere ogurt să facă gama ustali cartfeli studenții mi-a dierd, helas, da, hedam rău, sali, ara, ara, persara, ketep, stia, și telepan și casta. Da, kit, ca bura, tu șez la baruat, tu stai, mi-a dat, kit, șez, proiect, se minte, ara, și kit, mă mucțet. Te tipi, este cu știi, sahit, mi-a ura, se mi-a ubrima ara. Da, uca mi-a ura, ragața, e sete, șveicari, el e, este mi-a ura, ragața, ta sepsuar, hoi, ha, da, ara. Da, mașina a trecut în cartul lui Vihmar, cu ea goniere, mă dau echit hebi. Kai, consultația a 6 leva, da 6 leva, o maili mocți arătmentki, da maili s-a hit, da gisote și e-mail 6 leva. Da, vedi, tau țare maili, când da pe rica, că vid eti o tahit, da meure o tahit și mi-o țare maili, da trutmentu ce mă uvi da pasul. Șveițarul țesrigi. Schweizarul este esrigi. Hoște virat, esebi, unde dai ceva? Ca agna chiar saati cu ceva tobit, vșo, tână ce nim holod mailit. Gărditi o tăchi. Așa ro, își cărse bost, așa cărse bost, da. E subraut mă gicoam, te miște cu șia dar, trăt, cu ești chiar bazat, cu ești gamot stil bazat, da. Sandros cu niște aricos, este zerele, sari el adgilze, arde aici, cu trăgat ce bise critică, îmi trebuie mic pe vreun amian, mă spun, să aș opta bit, mă gram. Nu, arbi. Tuli e chiar bă. E chiar bă, aici. Ras picrov, dacă șoca, Sandro, tu răgăți și ți-a xam. Ara, ardam șoca. Și xota șoare, zâl, moudut nelii, gora, gata, răgăți, mex, xasul gare tuli, cam ostile, ba, armacta. Me, ard să răsar picrov de, xai masro. Răgăți, xaris xobri, vat, imati, vat, nauce biucetes, ia, tu ei nis, ma gram, nu. Xau, nu tehnologiul de finanțuri temit, xoda, tu e xai să te derepnem și magai te psați bebe, magai să rup picrov de ribași, magalit. Ribași ara, e și. Ce mi tu ați dat, derepan și ici, dacă cu da, ați avea venit, cu adgili ara, cu octo, cu cățravat. O, zavaz, race, eba, maxim, ca ați răzda, să-i să stică, să-i nu snobili tema, zogatat. E normaluri momente. Aba, te gândi tehnologia, da, ce vei, da? E gândi pedagogica. America și Varesia, randena, da, switchi. Da, upravot, arbit sta piradat magram, așa că, nu, ca vigera, atunci mă micunan, m-am gera absolut atro, zoki, se marteba seriozul mentalul probleme. Fizicuric. Fizicuric, ratkma, de magram, mentalul, zana, isa, heba, ha, emitoro, gera, ties, fizicuric, ramagica, seriozul, da, uciloba, zan, sudia, zogata, cheulis, tuis, da, as, ara, regularul, ragați, sulele, bici, ama, zan, sudia, da, aha, sportit, ari, aha, home, da, albule, bimara, isi, si, ho, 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 da, mă ores, mă cred, da,
აძაბული რო ხარ, მოკლედ ამ პროექტი და სულ იმის ველოდინში რო ხარ, რო ეხა გაგაკრიტიკე მე რაღაცა სისულელე ცუდ რაღაცას გეტყვიან ხო საწყენს. ეგ არის ძალიან უარყოფითი ჯანმრთელობის და თან როცა გამცირებენ მორალურად, ეგ არის აი საერთო წარმოუდგენელი. აი როგორ გითხრათ რა, ისეთი საშინელი მორალური ის არის რა, რომ გეუბნები, ანუ ლამის გეუბნები, რომ დებილი ხარ შულო და რა შემოხვედი აქ და აი ძალიან ხო, მაგრამ ხო უნდა იცოდე როგორი, ეგ არის ტექნიკა და არა სინამდვილე. კი, მაგრამ როგორ მოგეწონება, როცა შენ ხარ უკაცრავად და რა ვიცი მე, ყველა რბილ ადგილზე გოცნით გაზრდილი ბავშვი, თბილისელის ქართველი, ხო ხვდები თუ თბილისელი არ იყოს? ხო, აი შე დედიკო გენაცვალოს ეგეთი გაზრდილი ბავშვი რო ხარ და ბებია რო გაჭმევს ბავშვობიდან ყოველ დღე და თავზე მოფერება და რაღაცა და რო ჩადიხარ და რო გეუბნებიო შენაირები მყავს 2000 აგეთგანან ჩინელები და ისინი და შენ იდიოტი და დებილი ხარ და ჩემ დროს რატო მახარჯვინებ ამ სისულელესა და რაღაცა რა. აი ძლიერი ფსიქიკა უნდა ქონდეს, ძალიან ძლიერი ფსიქიკა და უნდა და მოტივაცია უნდა მოხდეს უზარმაზარი პირიქით, მაგან იდეაში თუ სუსტი ხარ, ეგეც კარგია, ეგრევე მიხვდებ და წამოხვალ რა. როგორც ჯარია რა, ყაზარმული თემაა სუფთა, როგორც ზემდეგები ხო ლანძღავენ ჯარისკაცებს, აი შეუნიჭო რა, ეგ თემა ზუსტად ერთ-ერთი გამზადებენ საშინელი კონკურენციისთვის და უი რა გამახსენდა ეცე. ერთხელ ვარ დორმიტორიში იქ საერთო საცხოვრებელში და გამპატიჟე სხვა სართულზე, მოდი კინოს უყურო თუ საერთო ოთახები ქონდა რა ასეთ სართულზე და რაღაცა თან აცხობდა ნიგოგოები, რაღაცა მე შოკოლადები და ისინი ვიყიდა და მოკლედ მივედი რა სტუმრად მივედი და კინოს დამპატიჟეს და დიდი ეკრანი, ასეთი უზარმაზარი ტელევიზორია, დავსხედით და რას უყურებთ იცი? გაგეცინება ხა? უყურებთ სტენლი კუბრიკის ფილმს? არა. ფაი სტენლი კუბრიკის არის ისა, რა ქვია მოცა? სელა მეტალიშესკაია ბოლოჩკა. ხო, ხო, ხო კუბრიკი. მაგრამ აი და მაგ ხო. ნუ დააზიანეს მენტალურად ის ბიჭი საერთოდ. აი მე ესე იგი, მე ჩემი ჩემთან თავად ჩემით არ ვნახავდი ალბათ მაგას, მაგრამ რახან დამპატიჟე იმას თავად უყურა და ახლა გამახსენდა უბრალოდ რა ირონია. აი მაგეთში ვიყავით რა. ეგテმა, მაგრამ ნუ გაუსლო. ის ზემდეგი ძალიან ჯიგარი ტიპი იყო რეალურ ურთიერთობაში. პროსტა არა მგონია რომ საუკეთესო პედაგოგია იყოს. მე მგონია რომ სოკრატე ეგრე არ ელაპარაკებოდა თავის მხრივ, მაგრამ მაშინ სხვა დრო იყო. სხვა კონტექსტი. Ну, არ ვიცი, იცი რა არის, ახლა მე როგორც პედაგოგი ეგრე არ მუშაობ არავითარ შემთხვევაში. არა, ხო, არა, არა. მე არ შემიძლია ეგრე მუშაობა და არ მიმაჩნია სწორედ მით უმეტეს საქართველოს კონტექსტში რა. უბრალოდ ეხლა მე იცი რა არის, კიდე ანტირეკლამას კი არ ვუწევ მე ამ დასავლურ სკოლას პირიქით, ხალხო, უნდა ეცადოთ რომ წახვიდე დაუცილებლად, ვისაც მართლა უნდა. იმიტომ რომ იმ ხელა გამოცდილებას მიიღებ, რასაც აქ ვერასოდეს ვერ მიიღებ, მართლა გეუბნებით, არა მხოლოდ არქიტექტურულს, არამედ ისე რა ცხოვრებაში. დამოუკიდებლობა ცხოვრება, თქვენი ბიუჯეტის მართვა, თქვენი დოკუმენტები მართვა, ქვეყნებში მოძრაობა, იქით აქეთ მეგობრების გაჩენა სხვა კულტურებში და ნუ მოკლედ რა ძალიან ბევრი ბენეფიტია და პლუს რა თქმა უნდა უბრალოდ უნდა იყოს ზად რომ თავზე არავინ არ მოგეფერებათ კომპლიმენტი, ვიდმე თუ გითხრათ იქ ეგ არის ვაფშე უმაღლესი ზენიტი რაღაცა და იშვიათი, მაგრამ კრიტიკა იქნება ძალიან ბევრი და ძალიან ესეთი ხისტი. აი გიცოდეთ. პოსტერი ხო ყვებოდა თავის ერთ-ერთ იმაში ინტერვიუში, რომ პაულ რუდოლფშვა მათები და ღამეო ნახაზეო და მერე მოვიდეო და შედაო ბიჭო რა დაგიხაზია ესეო, ეს ფერზე კიდია პროექტიო შეესეო და ტირლი დაიწყეო. ცრალები წამომივიდა, პოსტერი ყვება. იქეთ სიმაში გადაარეს რა. მეორე ტრადიცია ეგეთ, ალბათ საულებს. ფათიშორეს ჩემოსანდრო, ახლა მივედი, მე მგონი ესე ორგანულად იმ თემამდე, რომელიც მინდოდა ეს თავიდან რომ დავაანონსე და მე მგონი ახლა კარგად გადავალთ. მოკლედ ამ ორი კვირის განმავლობაში, გარდა იმისა, რომ ერთი პოსტი იყო ამ სტუდენტის, მეორე შეკითხვა იყო აბიტურიენტის, კიდე მქონდა ერთი უცნაური გამოცდილება სხვა პაბლიკში. ისე ზოგადად მე პაბლიკში არ ვაკომენტარებ ხოლმე სხვის რაღაცა ნაწერებს, ანუ ძალიან იშვიათად. უბრალოდ ამ შემთხვევაში ძალიან, როგორ გითხრათ, განვიცადე რა თვითონ ეს პოსტი ეტყობა ჩემთვის აქტუალური თემა რო არის, იმიტომ და ახლა მინდა გაგიზიაროთ უბრალოდ რა ხდებოდა.
Osti შეეხებოდა განათლებას ოღონდ რატომღაც ხოტბა იყო შესხმული მეოცე საუკუნის დასაწყისის არისტოკრატულ განათლებას, ანუ მეცხრამეტე საუკუნის ბოლოს. Ანუ როგორი პოსტი იყო, იცი, პორტრეტი იყო ულამაზესი ახალგაზრდა ქალის, რომელიც გახლდათ, ნუ ავტორის თქმით, რომელიღაცა რუსი კნიაჟნა, არისტოკრატის ქალიშვილი. Რომელმაც იცხოვრა 98 წელი თუ რაღაც ძალიან დიდხანს მოკლედ და გამოიარა გასაგებია რევოლუციაც, ომიც, შიმშილიც, გაჭირვებაც, გადასახლებაც და ყველაფერი. მიუხედავად ამ ყველაფერ გამოიარა და მაინც იცხოვრა ამდენი ხანი. Da, anu, postis avtoris idea imaši iqo, ro es qolaperi gamoavli gadaalakhina misma kargma aristokratulma ganatlebam da ra itvleba misi azrit ekha karg aristokratul ganatlebot. Es patiosani kalbatoni moklet gakhldat, ai utsinro iqo patiosan kalta skolebi da pansionebi, kho itsi. Mandesi moçape iqo moklet ert-erti da ai post iqo zhan karga dazerili ver daukarga, magram titon shinars rogori iqo itsi, rogor ari aghzerili. Tavkhlobi da jeniarshi rats tsagi kitkhav, kho rasadis turaz zdiana bavsh kalta pansionshi am am gogoebs, kho? Ai is ari monagoni saertsot imasa shedrevi takrats ezera. Ახლა რამოდენიმე მაგალითს მოგიყვანთ. ეს გოგოები, ახალგაზრდა გოგოები არიან 12-დან 15 წლამდე თუ რაღაცა პატრა მოზარდი გოგოები არიან. ყველა არისტოკრატია, რა თქმა უნდა. ყველას მამას მამულები აქვს საქართველოს ხელა, რა თქმა უნდა. ახლა წარმოიდგინე რა არადონეა. Და არიან მიბარებულები, მოკლედ ამ პანსიონში, რომელიც არის სადღაც ქალაქგარეთ. Სადაც აჭმევენ ძალიან ცოტას, რა თქმა უნდა, ყველასაცვია კორსეტი და სპინკუძი რაც უნდა უნდა დაიჭირონ, ეს ასანკარო იყოს. Აჭმევენ უაღრესად ცოტას, დილით ლამის მარტო ჩაი და პურია და რაღაც ცოტა караკი. Მშობლებს ნახულობენ მაქსიმუმ კვირაში ერთხელ და ისიც ზედამხედველის ესე იგი თანდასწრებით და ღმერთთან უქნას რომ ვინმე კონფეტი მისცეს ან რაღაცა არ შეიძლება. Ანუ არანაირი რაღაცა წახალისება და არანაირი კონფეტი და არანაირი საჭმლის მიტანა და არაფერი. Ცუწუნი არ შეიძლება მათთან, მშობლებთან, თორე დაგჭიან მერე. Мере რუსეთია და ცივა და წარმოიდგინეთ რა, ახლა ჩვენი თბილისური ყინვაკი არ არის მინუს 2 გრადუსი და მინუს 5, სერიოზული ყინვაა. Და ღამე, ესე იგი, ყველა ვალდებულია რომ მარტო ღამის პერანგით ეძინოთ თხელი გადასაფარებლის ქვეშ და მინმეს თუ ძალიან შესცივდა და წინდები თუ ამოიცვეს ან ჩულქებიან რაღაცა მაღაზიას ჯიან, იმიტომ რომ არ შეიძლება. Და ნუ მოკლედ რა, სწავლობ მარტო იმას, რასაც გასწავლიან. ლაპარაკობ ძალიან ესე რაფინირებულად, სამენაზე და ოთხენაზე, რა თქმა უნდა, და ძალიან ესე თავაზიანად. მოკლედ რა, საჭმლის შეზღუდვა, ძილი როგორც ყაზარმაში, მშობლებთან არანაირი ურთიერთობა და ნუ მოკლედ რა, არანაირი შაქარი ჩაიში და არაფერი რა, ფაქტობრივად ის არის რა, გეტოა, რა ვიცი, რა შევადა. Ხო და მოკლედ ამის მერე რა თქმა უნდა ეს არის ამ ქალმა რევოლუციაც გამოიარა მთელი თავის სიჟით და შიმშილობით და იმითი რა დაკარგა ყველაფერი. Მერე ომის დროს მედდას იყო და პილოტსაც გაყვაცოლა და მთელი ამბები. Მერე იმის მერე კიდე ორჯერ გათხოვდა. Და მოკლედ რა, ანუ ყველაფერი გამოიარა, მე როგორც არისტოკრატი კიდე გადაასახლეს, სადღაც დაიჭირეს და გადაასახლეს ციმბირში და ნუ მოკლედ რა და მთელი ცხოვრება მაინც იყო ძალიან კეთილი, ძალიან სასიამოვნო ადამიანი, ყველაზე მზრუნველიო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სულ ზურგი ეჭირაო, ესე სულ ძალიან არისტოკრატულად ინჯდაო და მოკლედ ძალიან გამორჩეული ქალბატონი ბრძანდებოდაო. ხო და ჩემი აღშფოთება გამოიწვია იმან, რომ ვერ წარმოიდგენ უბრალოდ რამდენი ადამიანი წერდა იქ და უმეტესწილად ქალები იყვნენ და თან პატარა გოგოები კი არა, იმ სერიოზული ქალები, როგორ გითხარა, 30-ის გადაცილებულები უკვე, ვისაც ალბათ თავის შვილებს ყავთ.
ვინც წერდა აღფრთოვანებულ კომენტარებს იმასე დაკავშირებით, რომ აი ნამდვილი არისტოკრატული განათლება და დიახაც ბავშვს ბავშვობიდან უნდა ასწავლო რა მკაცრია ცხოვრება და რა დუხჭირია და ვისა რომ მოემზადოს ბავშვობიდანვე ეს იგი სიძუჭირისთვის და ასეთი მძიმე ყოფისთვის რა და მე აღარაფერი არ გაუჭირდება. Da, მოკლედ ხალხი ძალიან აღფრთოვანებული. Da, არ ვიცი ეს, ნუ ეს ფსევდოარისტოკრატიზმზე ის რო აქვს გაფანატება, ეს საერთოდ ცალკე სასაცილო თემა არის. Იმ ხალხისგან, ვინ პროლეტარები კი არა, როგორ გითხრა, ეგენც ვეღარ არიან რა, თქვის შეგნებით, ნუ ძალიან ბოდიშ ჩემი ცინიზმის და, მაგრამ აშკარად არესმით არისტოკრატია რა არის, თუ ასეთ მსჯელობენ, ეგ თემი აზრია. Და უბრალოდ იცი რა იყო, მე უბრალოდ მერე იმას ვქენ ძალიან სინიკური პოსტი დაუდე და მაგაზე ატყდა ერთი ამბები. Იმიტომ რომ მე თქვი რომ რა თქმა უნდა მეთქი უმჯობესია ბავშვობიდან მოუხაზოთ მეთქი და აუხსნათ როგორი გამოუვალია ცხოვრება და როგორი დუხჭირია და ბავშვობიდანვე უნდა მოუსწოთ ფსიქიკა რა თქმა უნდა და ვიტამინების მოაკლოთ მეთქი ესე მოზარდობის დროს და რაღაცა მთავარია რა თქმა უნდა ზურგი კარგად ეჭიროს მეთქი და თავაზიანად საუბრობდეს თორე ახლა იქ აკოპებში და იმაში ომის დროს და უბედურებისას რა თქმა უნდა ახლა ზურგი თუ არ გიჭირავს აბა ისე როგორ გავფრინდებით ხო ეგ შეუძლებელია საერთოდ და წარმოუდგენელი აх ერთი ჩემი აი როგორ გითხრა იქ ისეთი რაღაცები ატყდა მოკლედ ყველა მიხსნიდა რომ არა ვარ მართალი უბრალოდ მე ვუთხარი რომ მეთქი როგორც ქართველი ინტელიგენტების შვილი მეთქი მე გამზარდა ძალიან არასწორად მეთქი იმიტომ რომ ბავშვობიდანვე მაჭმევდა მეთქი მეფერებოდნენ კიდევაც და ესე მაფარებდნენ კიდევაც საბანს და წინდებსაც მაცმებდნენ თქო რა და შესაბამისად მე ვარ მეთქი ეხლა გაუგებარია როგორ ვარ მეთქი ესეთი ბედნიერი და წარმატებული და აღიარებული მეთქი ჩემს პროფესიაში და რაღაცა ეტყობა მეთქი რაღაცა ისე არ მუშაობს როგორც საჭიროა თუ რაბა როგორ ხდებოდა მეთქი ეგრე მე ხო ხა ჩაძირული და უკანასკნელი უნდა ყოფილიყავი და როგორ გითხრათ რა ცხოვრებაში გამოვალ მდგომარეობაში მოუკოდარია და მოკლედ არ ვიცი რა ხო ცხოვრებას უნდა გადავეთელე მე ესე იგი მათი გაგებით ვინაიდან ბავშვობიდანვე ესე იგი სპარტანულად არ გამზარდეს და დედა ჩემსაც უთხარი სხვათა შორის მეთქი დედა შენ შეგეშალა მეთქი ჩემ განათლებაში რაღაცა თქო ვერ ამოხსარდა როგორ საჭირო თქო როგორ ჩანსკო და დედა მომისმინდა და მე მეუბნება რა ვიცი დედიკო მე კი ყველაფრით გვაყოფილი ვარ და ასე რომ ასე შენ რას ფიქრობ აბა აი სპარტანული გაზრდის მეთოდებთან დაკავშირებით როგორც არქიტექტურაში ისე ის ჩვეულებრივ ну как ту зогарат бавши сагазда шевихები так зомიერად უნდა იყოს ყველაფერი ფუფუნება ნამდვილად ზედმეტი არ არის სასურველი ალბათ მე ამერიკული წესი მოწოს დაიწყოს ადრევე საკუთარ ბიუჯეტზე ზრუნვა სწავლის პარალელურად თუ უნდა მიაღწიოს რაღაცა მე მანქანას ჩემშულს არ ვიყიდი ну ალბათ რა ვიცი ხა მოწილობით აი ჩემშულს მანქანას არ უყრი თვითონ იშოვოს საკუთარი მანქანის ფული გამორიცხე ვიცი ჩვეულებრივ აჰა როგორ შეიძლება წარმოუდგინე აუ მამიკოს ფულებზე ავაწყობინებ ხა კარი მეტი საქმე არა არა iPhone-ს უყინე iPhone-ს უყინე iPhone-ს იცი რა iPhone-ის მაშინ ვასის ხო კრედიტი მივცე და მერე ნელა გამოისყიდოს არა როგორ შეიძლება ბავშვთან ის გეკნება იპოთეკური დამოკიდებულება ასეთი სესხე კი, იპოთეკა შეიძლება არ გაუპროცენტებ, არ გაუპროცენტებ, მაგრამ რაღაც, იმიტომ რომ უნდა იცოდეს, რომ არაფერი არ მოდის ეს, იმიტომ რომ მე ცხოვრებაში არაფერი არ მომწვია საჩუქრად ცხოვრებაში, სულ ოფილის შრომით და ნერვების ხარჯზე მოდის და რატომ უნდა მივაჩვიო. რა შეიძლება ახლა სწავლებას არქიტექტურაში ალბათ რაღაც საშუალო რა. არ მგონი ახლა ზედმეტი დამცირებით და რაღაცით. ხათან ახლა მე ჩემ პირად ხასიათზეა, ვახასიათში არც. ზე კი არა. დაბალკულას რო უწერ, ხელი მიგანკალებს ხო. ერვიტან დაბალკულის დაწერას. აი და ეგერ პირადული თემა, ალბათ საშუალო რა, ზომიერი. შეურაცხყოფის გარეშე და თუმცა ხო ზოგი იყენებს მაგას რომ დაინახავს, ნიჭიერი რო არის, აწუხებს კიდე იმაში ვიწროებს. მე მგონი რა არის აუცილებელი.
Ho, რა ვიცი, ჩემთვის ცოტა ეს არის, მაგაც როგორ გითხრა. ჩემთვის ძალიან მკივნეულია, როდესაც ხედავ, რომ ბავშვს ექცევიან ზედმეტად მკაცრად, ანუ არაადეკვატურად მკაცრად ჩემი ო, გაგებით. ო. განსაკუთრებით აუშვებს ცემა. ბავშვებზე ძალიან, ძალიან გული მტკივა ხოლმე რა, იმიტომ რომ სტუდენტი მაინც არის ზასრული ადამიანი და ბოლო-ბოლო შეუძლია თავი დაიცვას, ხო, რაღაცნაირად სიტყვიერად მაინც და ბავშვი ჩერეთი არ არის ჩამოყალიბებული. მე ვთვლი, რომ საერთოდ ბავშვის ფსიქიკა და ადამიანის ფსიქიკა ხალხნო არის ყველაზე არასტაბილური და ყველაზე მყიფე რაღაცა დედამიწის უკზე, ნუ ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში და ბავშვობიდანვე მოუსპო ადამიანს ფსიქიკა, ეს არის საკმაოდ მარტივი რამე და ძალიან დამღუპველი შემდგომში. და მოუსპო ფსიქიკაში მე იმას სარგულისხმობ მხოლოდ, რომ ცემატლებით ტვინი გამოულაყო ბავშვს და რაღაცა აგრესიაში დაუგონო და ისა და ეს. ანუ არ არის აუცილებელი იყოს პირდაპირ გაგები ტირანი რა. ახლა ერთ მაგალითს გამახსენდა კიდე. რეალური ისტორია, უბრალოდ სახელებს ვერ დავასახელებ და რაღაცა, ანუ არცა საჭირო ისე მოგიყვებით. ქართული ისტორია რეალური. ზასრული ადამიანი იყო მამაკაცი, სპორტსმენი. და ჰქონდა აბსოლუტურ ფსიქოლოგიური პრობლემა მოგებასთან დაკავშირებით, ვინაიდან მისი მწვრთნელიც გაოცებული იყო, რომ ყველა მონაცემი არის, მოკლედ, ფიზიკური მონაცემები არის, ცოდნა არის, ყველა მონაცემი მზადყოფნაშია რა, მოსაგებად. ელოდებიან, რომ მოიგებს ეს ბიჭი და ბოლო, ანუ კარგად მიდის ყველაფერი და ბოლო წამს აგებს. კონტაქტური სპორტია რა, ნაკულის ხმები. ხო და ნუ ვერაფრით ვერ გაერკვნენ რა და როგორ ჩანს იყო ფსიქოლოგიური ბლოკი მოგებაზე, რომ ადამიანი თავის თავს არ აძლევს უფლებას, რომ მოიგოს, რომ გაემარჯოს და იყოს გამარჯვებული. და რო დაიწყეს მაგაზე მსჯელობა მოკლედ ფსიქოლოგთან რა, ეს სერიოზულ თემაზე, იქ თქვა ფსიქოლოგებს უყვართხოლოდ ბავშვობაში ჩაძიება, ხო, აი ბავშვობის ამბებს მე ახსენებენ, რა იყო ყველას დასამახსოვრებელი და იქითაკეთ და მოკლედ ბავშვობიდან ამოაქვთ ხოლმე პრობლემები ძირითადად. მაგით იწყება ფსიქოანალიზი. ხო და ამ ბიჭის შემთხვევაში აღმოჩნდა ძალიან საოცარი რამე. ერთის მხრივ გიჟდება თავის ოჯახზე, ძალიან უყვარს დედმამა და იქით აქეთ ყველა, ისინი ძალიან კარგად ექცევიან, ნუ აი საოცრად მოსიყვარულე ქართული ოჯახია რა, ჩვეულებრივი. და მაგრამ რა არის შიგნით და თვითონ თან ვერ ხვდებოდა რა, ხა იმდენად არაზედაპირული ისტორიაა რა, რომ ვერ ხვდებოდა თვითონ რატოა ეს მისთვის დამღუპველი. თურმე როგორ გაზარდა სიცით, აი ბევრი ოჯახში გქნება თქვენ ნანახი, ძალიან ბევრი ჭურჭელი რო აქვთ ხოლმე სახლში რა, აი ეს ბროლის ვაზები, ბებიის სერვიზი, მადონას სერვიზი, რა ვიცი, მეგდეიდის ნაჩუქარი რაღაც ანტიკვარული რაღაცები, ანუ ზირთად ანტიკვარი არ არის რა თქმა უნდა, ხო იცით, მაგრამ ნუ მაინც ახლა დევს რა და ეს არის რა. და მოკლედ აი ესეთი სავსე ოჯახი არის. და რა თქმა უნდა, როგორც ბევრ გახდება ხოლმე, ამ ბავშვსაც სულ ეუბნებიან. ხელი არ ახლო, ამას არ გაგიტყდეს. ამას ხელი არ ახლო. ნუ დარბი ხარ. ნუ დარბი ხარ, თორე დაეჯახები გადმოვარდება, გატყდება. და მიხვდი ხო, ანუ პატარა ბავშვს ბავშვობიდანვე აქვს ბლოკი, ამას ხელი არ ახლო, ეს არ შეიძლება, ნუ დარბი ხარ, შენ ეს არ გამოგივა, დაანები თავი, მე ვიზავ. და აი ესეთი ტიპის შეზღუდვები არის მისი პატარა სამყაროს გარშემო. ანუ ის ცხოვრის პატარა ბავშვია ძალიან 2-3 წლის არის რა. და მთელი მისი სამყარო არის ეს ბინა, რომელიც გამოტანილი არის ამ ჭურჭლით და რომელშიც ფაქტობრივად მოძრაობა აქვს აკრძალული ამ ბავშვს რა, ბავშვობიდანვე, იმიტომ რომ აპრიორი ეუბნებიან, რომ შენ რაღაცას დააშავებ და შენ იქნები დამარცხებული. თუმცა ხო, ანუ ფსიქოლოგიურად ეს რო ილექება, მე რო იზრდება ეს ადამიანი, ნუ ასე მოხდა, რომ სულ აღარ ახსოვდა მაგას, ეს იყო ბებიის ვაზა და რაღაცა, ვიღას გვახსოვს ხო, ხა ჩვენს ცხოვრებაში მაგას ვინ ფიქრობს. მაგრამ ქეცნობიერად აა კომპლექსი იმის შესახებ, რომ ხელი რო ახლოს, უეჭველი გაუტყდება და რაღაცა რაღაცას გააფუჭებს. და ამიტომ ეს გადაიზარდა მე იმ კომპლექსში, რომ ადამიანს არ აქვს თავის თავს ვერ აძლევს უფლებას, რომ იყოს გამარჯვებული. ხვდები ხო, ან ძალიან ღრმა პრობლემა არის და ძალიან ცუდი რაღაცა არის, მართალი გითხრა. მე ის არის
გამოვიდა მაგ მდგომარეობით, მაგრამ კარგად მორჩა ეგ გამო. ჭირდება. ხო, თერაპია ჭირდება უშალა თერაპია. მე გარიყო ძალიან სავალალო მდგომარეობა, მაგრამ ხო. აი რამდენი ადამიანი ეს რომ უარეს ხეშია ხოლმე. ისე რომ თვითონაც ვერ ბევრად. ხდება და ახლობლებიც ვერ ხვდებიან ამასობაში, იმიტომ რომ მათ სოციუმში ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. ხო? ბა სუპირო არ ჭამა მაგის გულისთვის დავსაჯოთ ბავშვი და საერთოდ აღარ ვაჭამოთ და გამოვკეტოთ ბნელო თახში. ჩემ ბავშვობაში მოდაში იყო მაგალითად. იყო კი, დასჯა არის ძალიან ცუდი რაღაცა და ძალიან ფაქიზერა. ალბათ ჭირდება დასჯა ყოველთვის, მაგრამ დასჯას გააჩნია ესნა იყოს ისე რა, ხა ადეკვატური უნდა იყოს ყველაფერი ჩემი აზრით რა და კიდე ის არის მეორე მომენტი არის, ახ მაგალითად კონტრარგუმენტი მომივიდა იქ ერთ ქალბატონისგან, უბრალოდ მოგიყვებით რა საინტერესოა მე მგონი. რომ აი არისტოკრატული განათლება, აი ხო გავაკრიტიკეთ და მეორის მხრივ რო არიანო ეს ისინი თვითონ ასე თქვა დაღურახსნილი მშობლები რა, რომ სვამენ და ეწევიან მთელი დღე და რაღაცა და ბავშვს კიდე ამასობაში რაღაცას გაუძელი ბავშვი რო ყავთ ხოლმე რა, აშკარად როგორ გითხრა რა, ყველა ზღვარს რო გადადიან ხოლმე ზოგჯერ პატარა ბავშვები, ხო იცი ახლა გვინახავს ეგეთებიც რა თქმა უნდა და შენიშნავს რომ იცან პირველ რიგში შეგეჩხუბებიან მერე ბავშვი და მშობელიცო რა, არა ჩემ შულს რანაირად ელაპარაკები და შენ მიგეკითხება და რაღაცა, ანუ ესეთი კონტაქტი მომენტი იყო რა, რომ ამათ რა მოყვათო გაუზრდელ ბავშვებს და მშობლებს. მაგ შემთხვევაში ჯერ ბავშვი ბრალის უარ არის ეგ, იმიტომ რომ ბავშვი არც ცდილობიანი ბავშვი არ დაბადებულა საერთოდ დედამიწის რუკზე არასდროს, ვინმე თუ დაიბადა ცდილობიანი შეგიძლია გამეცნოთ, მე ძალიან მესიამოვნება პირდაპირ გითხრათ, იმიტომ რომ ცდილობა და ცდილობის ნორმები ეგ არის კულტურის ნაწილი და კულტურა როგორც ცით არის ხელოვნება არც თავიდან ბოლომდე ადამიანის გონილია. შესაბამისად, როცა არ შეასწავლი ბავშვს ამ კულტურული მეებს, ხო, ეს გასაგებია, რომ ბუნებრივად როგორც არის ადამიანი და როგორც ეხოშება უკაცრავად ამ სიტყვაზე, ისე იქცევა რა და ხშირად კიდე უბრალოდ იმპულსურად იქცევა, იმიტომ რომ ბავშვია და შეიძლება უნდა ყურადღების მიქცევა, შეიძლება უნდა ბეტი მოფერება ან რაღაცა რა, თავის ყურადღება თავის მშობლისგან და როგორ იღებს მე იწყებს ჭიროულობას. ეგაც გასაგებია, მაგრამ მე რა მინდა იცი, უბრალოდ ხაზს გასმით რა თქვა. ზოგიერთს ეჩვენება და რომ სწავლება და განათლება და აღზრდა არის მარტო ის, რასაც ჩვენ ბავშვს ეუბნები და ბავშვს ამ შემთხვევაში არ მხოლოდ პატარა ასაკში, არამედ სტუდენტსაც. ეგ არ არის, ანუ ხვდებით, ეგ მოდელი არის, როცა მე კვირაში ერთხელ Zoom-ში შევალ ლექციას, დავიკითხავ 1 საათიას, დავამშვიდობები მერეს და პაკატას ვიდანია და მე ერთ კვირა აღარ მხედავენ. მაგ შემთხვევაში კი მაგ შემთხვევაში, რასაც მე ვიტყვი, მხოლოდ იმას მიიღებენ და მორჩა საკითხი, იმიტომ რომ სხვა დღეებში ჩვენ ერთმანეთს ვერ ხედავთ. მაგრამ როდესაც თქვენ ბავშვთან ერთად ცხოვრობთ ბინაში და ნუ ახლა მეტწილად შობლები თავშულებს და ბევრ დროს ატარებენ, ეგრე არ არის? მაგ შემთხვევაში ბავშვი დამერწმუნოთ 90%-ზე მეც სწავლობს უსიტყვოდ საერთოდ. და იმას კი არა, რასაც თქვენ მაჭკუას არიგებ და ეუბნებით, არამედ იმას, რასაც ის ხედავს საერთოდ დღის განმავლობაში. რას გულისხმობ? თუ мама მაგალითად, რომელიც თვითონ ეწევა იმისავით მთელი დღე დილიდან საღამომდე სიგარეტზე, ეუბნება შვილს, რომ დაგინახავ სიგარეტით და მოკლედ რა გადაბრუნდება დედამიწა და არ გაბედო. დამერწმუნოთ, ადრე თუ გვიან დაიწყებს ბავშვ მოწევას, უბრალოდ ნა პრინციპი. ხო სწორი ვარ, სანდრო? ესე მგონია. და ისეთ გარემოში, სადაც მაგალითად შობლებს უყვართ ხმამაღალი ლაპარაკი, ნუ აი ესეთი ისაა რა მანერა, შეიძლება სულ არ ჩხუბობენ არაფერი, ნუ აი ტემპერამენტული ხალხი რა, ხმამაღლა საუბრობენ მაგალითად. მე ერთ ბავშვს მოსთხოვა, რომ თვითონ იყოს 7 და ჩუმად ლაპარაკობდეს და რაღაცა ცოტა უადგილო იქნება, ვინაიდან ასეთ გარემოშია რა გაზრდილიოს ახლა მაღალ ხალხთან. ანუ ისეთ ხალხსაც ვიცდობ ახლა ჩემი დიშვილია ეგეთი მაგალითად, რომელსაც საკმაოდ ისეთ ხიარული ოჯახი ყავს, მაგრამ თვითონ ძალიან 7 ბავშვია და არ მოწოს მაური და სულ აპროტესტებს. ეგეთები არიან, მაგრამ ის ზოგადად როგორც წესი ბავშვი არის თავის შობის ანარეკლი ერთ-ერთში.
am așa că pe uribașul, o să ne întoarcem bășii când a fost alăvită, când a tise. Ai, are a cunoscut la pot când măzra sări câptru, te dico, ese kenita, ese kenita, răgătă, ho, are mușeabs contvara că te dico ves. Rat omar kitkhuloben, es bavshebi, rat omar kitkhuloben literaturas, tsigneps rat omar kitkhuloben. Kho kho gagegia tanamedrov shoblebi da. Su minda khulno kitkhva ro katsava da isao, tkve rodis tsaikitkhet bolus tsigni. Piradat. Rato minda khome tsu kitkhv, titkmes dartunabuli varo kaykhani gavida imis mere. Da, titkmes dartunabuli varo e sistematura dar khteba, imitom rom im ojakhebshi sadats shoblebi sistematura titon kitkhuloben, bavshu iseti vichveulia am traditsias bavshobidan, chemidan gamomdinare geobnebit ra. Rom mamis garash sart iste organuli natsilia misi tskhovrebis, misi ojakhis tskhovrebis, ro ver tsarmoudgenia sarte tskhvanairad, rogo sheizneba. Ted mama, din le sagamob de marto imes chem tsolis dakhalebs tu ukurebs televizorshi, kho da mere kitkhob chem bavsh tsignebs rato marekarebao, kho chota gaugebaria aseti logika. Tu aseti didi siamovneba tsignis kitkhva, abe she rato igleb mashen. Magalitina mitse kho, magalitis mitsema. Arari es magaliti, es ari sheni tskhovrebis tsesi, Sandro. Ანუ აი დაუკვირდი რა, მე აი ასაკში უფრო ხდები კიდე რა, შენ მშობლები როგორც ცხოვრობენ, რაღაცა მეტწილად მე შენც ეგრე იწყებს ცხოვრებას და აზროვნებას რა, იმიტომ რომ იმიტომ კი არა რომ გასწავლეს შენ. იმიტომ რომ მიჩვეული ხარ, ეს არის შენი მოდელი სამყაროსი. რა ვიცი. აკოპირებ რაღაც ქცევებს, აკოპირებ რა. ძალაუნებურად. სხვა კიდე ნა პრინციპირიქ დაკეთებენ. Emitor ragatsa zalyan ar moçont, mara es choblis gavlena. Chobeli daushot. Ki, urve shedegia. Iqo da ragatsa, me vichto khalks visis choblebs daushot zalyan suamden seriozula da amito mes khalks sarts arekareba alkohols, imitoro ubral gautanoba ak. Ki. Ektema. Ragatsa choblis gavlena da amito ცი როგორი თემა, ცოტა ნაკლები კრიტიკა ბავშვის მიმართ, ცოტა მეტი კრიტიკა საკუთარ თავის მიმართ ალბათ. მე ასე მგონია. იქ ძალიან ისეთი რაციონალური და ძალიან კრიტიკული აზრია. ხო, ბავშვის კრიტიკება, ასეთი დაეშად კრიტიკება ძალიან ფაქიზი თემაა. ჩვენ თავს უნდა მოვთხოვოთ კი. მე ცოტა ისე გამომდის ახ გურამიშვილები, თქო, გურამიშვილსაც არ ყავდა. თვითონ შვილი, მარა კი დაგვიწერა კაი პოემა, ხო, როგორ აღზარდოთ მომალთაობები და და ბოდიშ მომხდა, იმიტომ რომ შვილი ჯერ მეც არ ამყავს, მაგრამ უბრალოდ როგორც პედაგოგი, ისე გიზიარებ ჩემს იმას, ფაგულის ტკივილს, ვინაიდან ძალიან მიყვარს მე ჩემს სტუდენტებს და ჩემს მოსწავლეებს და რა ვიცი. უბრალოდ ბევრ ჩემი აზრით ისეთ მომენტს ვაწყდები ხოლმე, რაც უსამართლო მგონია. ხო. კი. და როგორ გითხრათ რა, ახლა ასეთი ბავშვია, ისეთი ბავშვია, ბავშვი ისეთი არის, იმიტომ რომ შენ ხარ ესეთი. როგორც გენეტიკურად, ისე ქცევი, ისე იმ გარემოთი და ყოლაფრით რა და ყოლაფრით პაკეტი. ხო, რა ვიცი, ხა და კიდე ნევროზი მშობლების ჯობია ხოლმე რომ რაღაცნაირად იცი რა არის თუ დედაა თვითონ ნევროტული და დედას თუ აწუხებს რაღაცა. ჯობია თავისი ნევროზი მოიგვაროს შე, მე ასე მგონია და აი მაგალითად იცი ესეთი დედები ვინც დაუშვათ ბავშვის უსაქმრობას რომ ვერ იტანენ. ხო. ბავშვი რო ზის მაგალითად და დაუშვათ არაფერს არ აკეთებს მისი დაგებით. ან თამაშობს რაღაცას, ან შეიძლება არ თამაშობ, პროსტო ზის და ფანჯარაში იყურებ. მე მაგალითად ძალიან ფლეგმატური ბავშვი ვიყავი, უბრალოდ მიჯექი, შემეძლო, დღემდე შემეძლია საათობით დავშვები ეს და ფიქრობ რაღაცაზე. ეხლა არავინ არ მეჩხუბებდა ამას. ნუ პრინციპში არც ადრე არ მეჩხუბებოდა ჩემები ძალიან ისე. მე ძალიან სიყვარულით გამზარდეს, მაგრამ ზოგადად ეხლა ახალი ფსიქოლოგიური თეორიების უმაგას ეფუძნება, რომ ბავშვის განმავლობაში უნდა ქონდეს რამოდენიმე საათი, როცა არაფერს არ აკეთებს. იმ თვალსაზრისით, რომ თქვენ დაგეგმილი არ არის რას აკეთებს ბავშვი. ანუ მისი თავისუფალი დროა.
unda itamashebs, unda taizineps, unda tsekst aikitkhas, unda ragatsa siqa, nu aghan tavaria ragatsa qiraze ar gadavides qoxtobi da ar daisakhichos tavi ra. Da ar ari autsilebat internetshi ro shezures da mitsa qoxtobi. Nu ek internetis tema da gadgetebis tema tsalkea. Me vambop ise ra chovrebriva materialur samparoshi, rats unda imis upleba akro aketes. Da, e gari ძალიან სასარგებლო თურმე ფსიქიკისთვის შემდგომისთვის, იმიტომ რომ ადამიანი ბავშვობიდან ეჩვევა შეივსოს საკუთარი დრო დღის განმავლობაში. Ეს ყოფილა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ვინაიდან და რადგანაც ადამიანების თითქმის უმეტესობას აქვს პრობლემა მარტოობასთან. Არ ვიცი, შენ თუ გაქვს პრობლემა მარტოობასთან? Martobis problema va fi să ne arăt uite dăm două, ho. Ara, ho, ne mi-au fost martobis, vom să ne facem zilele viare. Ara, dăm două zilele viare, ubo, dai, dăm niște peuri organul peuri, dar să ai tot, da, tăi să peuri tot cu catrava, drăda. E care italian sudi. Italian sudi, când s-a cutat bașuștus, monzardistus, da, ai am perioadă, și da, italian sudi, da. Da, mirțumune, tehlo, spartanul metodi arari, eg, magram tu adamians, achimis potențial, marto obași, armoiți binos. Da, tauis tau titon ca ești, da, titon dacă au desrahați, da, titon i povos, ho, tauis și strahați sa intereso. Mag, adamians mereți corobe și pe urlaț, ahar ca uci irteba. Im tu al sa zrisi, dom, mistuis. Roce dați leulia, simartovi și cererti, დაძლეულია ფაქტობრივად აი სტერეოტიპი, რომ მე აუცილებლად, აუცილებლად სასწაულად აუცილებლად, რა ვიცი, რაღაცა ასაკამდე აუცილებლად უნდა ვნახო პარტნიორი ჩემი ცხოვრების. თუ არა და დევიღუპ. Ну, ხოქტები რა. Ანუ, კარგია, რა თქმა უნდა რა, მაგრამ ხალხი შე შემთხვევაში მერე მარტოობის შეშის გამო თანახმაა, რომ ნებისმიერ ადამიანთან ერთად იცხოვროს საერთოდ. Როგორიც არ უნდა იყოს, ადამიანი შეიძლება მორალურად ძალიან ასახიჩხებდეს და ძალიან არაჯანსაღი ურთიერთობა ჰქონდეს, მაგრამ აბა ახლა მის გარშემო მარტო დარჩები და როგორ, ხო? Ეს ერთი თემაა. Da, მეორე თემაა მაგალითად ადამიანს, რომელსაც აქ პოტენციალი და მიჩვეულია თავის გართობაზე შეუძლია მოიგონოს რაღაცა საინტერესო თავის საკუთარ თავისთვის, იმას მარტივად შეუძლია რომ მოიგონოს რაღაცა საინტერესო სხვისთვისაც, ანუ ეს არის უკვე სტარტაპის წინაპირობა და ახალი ბიზნესი. ერთი წუთით, ხო? მაგარია, კაი. Ho, ანუ ყველაფერს თავის ბენეფიტი, მე ცუდ რაღაცას არ გასწავლით ხოლმე როგორც წესი. Ასე რომ, აი რა ვიცი, პირველ რიგში ბავშვის თემაში ეგ არის მნიშვნელოვანი, იცი რომ ადამიანი მშობელმა ყველა მისი ცხოვრების ყველა წამი კი არ შეავსოს თავისი იმითი. სასარგებლო რაღაცებით. არამედ ასწავლოს მას იყოს თავისუფალი და იყოს თავისი ცხოვრების წარმომართველი. ზოგჯერ აფეი არაკეთოს. ზოგჯერ იფიქროს რაღაცაზე. აი ეს. პედაგოგიკა ბავშვის ამოცა მაგარი თემაა. ძალიან მაგარი. Mi-am gândit că ăla ertuli proiecte, a bășu kai gagebit, kai gagebit. Șuia proiecte magazie țotus. Mă fikrop ar ari proiecte. Ho, nakito tkhip chqalebshi ra. Ho, ara mesmis ubrod proiect sax khvanaeri logika. Proiecte are ragatsa, romosat chen igone faktobrivat arafridan im kontekstis shesabamisat rats getsema da ak chen kho chen shemokmedeba arafershi arari faktobrivat anu kho gasakebia ro tkveni genetikuri meseki masalis shezavebit mere daibadeba da deda dabadebs da ragats da magram man shemokmedeba arari man dare nu fizikuri shoma da gasakebia fiziologia da biologia kho chveulebri magram agzdashi golis kho proekt agzdashi kho ai agzdashi patashorus chemi azrit საუკეთესო აღზრდა არის ის, როდესაც აღზრდა არ არის. ახლა რას გულისხმობ მაგაში?
Ai arvicieba găsată ca în margă nu-i mărte? S-a interesu. Sau câtesu, azrda, aris, ce mi-azrit, bauștan, geansarit, anăți coreba. Anu, aha, în ola pe șoa, ce am vrea să mă am de tcuit. Anu, bauștan, geansarit, anăți coreba, arici, roșian tu ginda, roșiani bauși, tili tadret, gepotes, halisiani. Ce am des, mere, sasar geblu, sau usmes. Midio de scolași, mere midio de streze, mere sahamos kithulop de signeps, da, ragața, ragața, hoki de ragața, biginda, homizga, nu ca ragața modeli. Și este ce opera modeli arcondes idealuri, pașu, sa imitor pașu, arari multebuli, rogos idealuri, da, arari multebuli, sa arta troșen model, și asta bam bodes. Minaiden, ho, is magistrus arta bate buloro, și ani isini ambiții ca amarstos ca să gebia. Ho, is adamiania, salke arse buli, dar avatina e tau schore bak. Ubrat, și ani pasul cu scheblo barilor, fram și arga da i cehos, da carga ceamos, ho, tau în stroze. Ho, deși să bam isat, mai îmi stu gindar, ragața cargi ragața ebi, asta o unebriu, ia, ho, la șobal surs, na domățara. Pirol, rikși, ai raz gintaru, șen mă poș mă aketus. Modi, ce șen da ițcă, mă gis gătăba. Da iț, dili tadri ad goma, că aket ragat sportul lisa, ca hureba, i kita aket ravici, me ci vici glis gadavle batu da țari. Moamza de mere isa uzmer, omel z gintaru, iman ce amas șen ci ghiwe ceame, tu caia. Mere, șen tu gintaru, iman ci gnebici, ai kithos, me magazi țan zarmați, avu da mi-am umțonu s-ma biro mi kithau, den rata. Mere, dede ce mai ești moment ce romo zoaru, me ci tu ne zareba, mă glit interes să da mi cira, me ubneba. Ertau smeț agi kithau. Te dana ce ni mere, șeram de ins ginde, de ins ai kithe. Anu, ovel trebuie ca ești tauri, ra, me meci arke githa, sa hamos arke. Ta ne ce nișe, am de inski de indinț ai githa. Me im dena dama interesa și ne ars, ma ra, am zic nisară, mă gând ați paude ce mi-ți avi githa, meri, aba imaz dava lu te puti. A, da, ra. Ho, te mă gând mă gândi mă gândi, ra, gama mbrik, oate mere, da, vi-ți le githa. Magram, nu, alu și-am tu așa, ce mă gândi așa pe urgit hulub, da, da, mă gândi s-o ambo, prare, uvrat, scoare, pis, ai, da, ra, aset. Hoda, și să bami să drai, ala perși ași ari, da, mere ești nu ari home, te bilur și echit, ha, hoi, ți bași rămă la școli, da, da, la rui echit, ha, aba rai, o trei școla și, da, rahte boda, rahața, rahata, bași ari home, da, bune uli, da, rogur, ți-a siam bobe, cum ara peri. Nu, ha, rogur, șelbă, rogur, pe iar mohti, rahața, ha, mohta, rat, ca unde, ma gram, ima zarac, imi surul, roga, ghiziaros, rahașe, nimi turșeni, sac mi arari, ra mohta, ha, e grav, stau și sac mai bine, conda. Și să vă amintesc, modi, aha, contra, ce kitha, modi, mașin, paușmaro, kithos, paușmaro, kithos, magas, magram, mi se zogat, paușmaro, kithos, magas, te drahta, bo dașen, tandra, sam sa huși. Siram, și eu mă ucac ideea, tu zahan, da, liara. Magas, ce upnebi? Ai, aha, tradiția rogă, kneba, da, ușor, paușmaro, sa am us, daci, da, bide, și nu, ai, biro, ai, ci, ragați, și în coleg, ce dragă, să chiar, ce ora, o, da, e schiar, coro, rai, idiotie, ce mi-e prosit, da, ragați. Urat, ragața zuha, bira, ai sera bavșurat, șen schoure baze. Rasa stului actual urat. Hohteb, șen uziare bav, șen schoure baz. O, na, recuțuno, ra, recuțuno, rogur, da, kalem, sra, ima, draga. Istoria una mă uhera. Ho, ubralot, zan, sa sarge, bloi, si roar, ho, mi kete, sam sa hușuie, da, alt hulu, bavșu, bihoi, si gadașic. Ecăți ca ai tema, ai tot, bavșu, șehe, da, sa șen sa damiani, ha, șen smușa, șen si hlepi. Anu, ძალიან ჯანსაღი არის რა, აი სამსახური რა არის, ფული რა არის, ეგეთი რაღაცები რა და მე რა უფრო მეტი ნდობა აქვს და მე უფრო მეტი რაღაცები აინტერესებს, რომ გაგიზიაროს თვითონ. Იმიტომ რომ აი ესეთი ურთიერთობა გაქვთ, მიხვდი, განა შენი გესტაპო კი არა ხარ, რომელიც აკონტროლებს რამდენი ის შეჭამა, რა ქვია, ბროკოლი და რამდენი სტაფილო და ვიტამინები თალიე და ხელები დაიბანე და აი și ristus gaci, ne bași, nu, vigața e scavde, sunt umuștro, da, da, ustui, nu, da, mă, da, e dat ceva. Mere, ha, da, vorot, urace, s-am bufra, ma gramați, trare, ha, ufra, lut, mere, se mimacinioră, bași, eu sunt mistus, aci, ne, nu, uguardat, mere, e zbași, eu vreau să-i parul și cazar, da, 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 da,
სიამოვნებზე და თუ არ სიამოვნებთ, მაშინ იქ სხვა რამეზე დახარჯენ თავისი ენერგია. ნამდვილად. ნამდვილად ისე. არის ესეთი სტერეოტიპი, იცი? წყლის ჭიქის სტერეოტიპი. სიკვდილის წინ წყალი რომ მოგინდება. ნახევარი. არა. სიკვდილის წინ წყალი რომ ამბობს მოგინდეს, ვიღაცას, ვიღაცა ხომ უნდა ყავდეს რომ მოგიტანოს ეს წყალი. ბაი, ბაი, როგორ არ ვიცი. იცი ხო? ვიცი, ვიცი. ძალიან ახლოს არის ეგ. ანეკდოტი იცი მაგასთან დაკავშირებით? არა, არ ვიცი, გამემხილე. კაც რომ მოაყვანინებენ ცოლს მაგ არგუმენტით რა, რომ სიკვდილის წინ ვიღაცა ხო გინდა რომ წყალი მოგიტანოს და მოიყვანს ცოლს, გააჩენენ 12 ბავშვს. და კვდება ახლა ეს კაცი რა და უყურებს ახლა მთელ თავის ოჯახს, გასოლი დგას 12 მისი შვილი, მე შვილიშვილები და ყველას ჭიქა წყალი უჭირავს ხელში ესე და წეს ეს საწალი კაცი სუფორზავი ესე სურდალეს და უცებ ამას ბიჭო სარა და არამწურია საერთოდ. რა ხალხო ცინიზმია, მაგრამ მაგარია. მე ხო ცინიზმი არ არის, შავი იუმორია. აი, როგორ აი გემრიელი შავი იუმორია. მე მიყვარს შავი იუმორი, უნდა მომპატიოთ აქ სისუსტე. მეც უბრალოდ მე არ მიყვარს რაღაცების გაბითურება და რაღაცების არასწორად მიღება თქვენ ცხოვრებაში. ანუ ხოხთობით რაც გულისხმობ, ცოლი, 12 შვილი და ბევრი შვილიშვილი და დიდი ოჯახი არის ძალიან დიდი ბედნიერება ზოგიერთი ადამიანისთვის რა და მე ძალიან მიყვარს დიდი ოჯახები, სწორედ გამიგეთ. მაგას არ დავცინი. მე დავცინი სტერეოტიპულ გაგებას იმის შესახებ, აი მხატს როგორ უნდა იყოს, ხო იცი, საზოგადოების თვალში როგორ უნდა იყოს. თქვენთვის არ არის ეს იდეალი, არ არსებობს. მე ასაცვლი. იდეალური სამყარო, სადაც ყველა მორალურია, ყველა ზნეობრივია და ყველა კარგად იქცევა. კრახის პირას ყოფი სამყაროა, ეგეთი ერთი არ არსებობს და როი არსებობს ვერ გაძლებს ითხას, იმიტომ რომ იდეალურ სამყაროში არაფერი არ იქმნება საერთოდ. შედაც ყველა კარგად ცხოვრობს. ყველას კარგად ცხოვრობს, კი. ვინც მიუახლოვდა იდეალობას და ემხო რაღაც დონეს. მართლა, თუ გადახედავ ისტორიას. მაგალითად ვინ? ბიზანტია, რომი მაგალითად, რაღაც დონეზე რომ მიუახლოვდნენ. რომი შორს იყო იდეალობისგან, ჩემი აზრით. რომი იყო, იცი რა, გააჩნია იდეალობა. მას დაარქმევა. არა, მე გულისხმობ ამ სტერეოტიპულ გაგებებს, რა როგორ უნდა იყოს, ხო ხვდები რა, აი კლიშეები. მაგალითად, რომ ყველა ქალი 25 წლამდე უნდა გათხოვდეს და თან დიპლომი უნდა ქონდეს უკვე, უკეთესია თერაპევტის, ხო იცი? ვის ა პიპინიანასაც ხადაგებს რა, აი პიპინიანს მორალი რა, ხო ხვდები რა, ეს არის ქალი უნდა იყოს მშვიდი, დინჯი, კაი ოჯახი შვილი, ექიმი, უკეთესია თერაპევტი და შვილი რო ეუბნება, ეგეთია დიმიტრი გელოვანი, ხო ჩვენ ქალაქში. ხო. ეროტიპი მესაჟიც უდი. დინჯი, კაი ოჯახიდან და თერაპევტი. ხო და რავის და ბავშვი კიდე უნდა იყოს კარგად ჩაცმული, რომელიც არის ხრება, არ უყვირის, არ დარბის, არ ოფლიანდება, ჭამს ყველაფერს, რასაცაა, ხო? არა, არ უნდა გაოფლიანდეს ბავშვობა, რა საჭიროა. რასაც თქვენ აჭმევთ, ის უნდა ჭამოს ხოლო, დაცაძე უნდა დაიძინოს, ყველა ციგნი უნდა წაიკითხოს, ну, ასე შემდეგ. აქ ხო ვიცი თვალო. რა მაგარია. მე როგორი უნდა იყოს? სერიოზულად. ო, არა, მაგის პაბედნიეროს მაგი მოცილებული მაქვს. მოცილებული რა თვალსაზრისით რა. ანუ არ ქონია სტერიოტიპული თემები, მაგრამ ნახე რა შეიძლება. ყველა საინტერესოს გეტყვი რა. ესე იგი, მამაჩემი 40 წელია იოგა. ყოველდღე სათაფლიანი წყალი, გახეხილი ვაშლი. მე ვაკეთებ საპირისპირო. მე ვაკეთებ საპირისპიროს. ო, არა, საინტერესო. დედა, დედა, დედა როგორ არის? ჩეულები, ჩეულები, აი არც ისე, არც ის, ჩეულები. მე არა. ჩემი დილა იწება კოკაკოლით, უსმოსეთ, სიგარეტით, რაღაცე რაღაცე. ვარაუცნაურია. აი, ყველაფერი მოსი. მაინც რაღაცა ძალიან დიდი სიყვარული გაქვს მამასთან, მაინც ასე უგზნობ, ხო? კი, რატო იცი, იმიტომ რომ აი ხან ჩემო შენ რომ მომიყევი.
ჰელი ბავშვობა მე კუბიკებით ვაკოდე სახლებს ეს მიკითხავდა ციგნებს. ილიდან საღამომდე 90-იანებში შუქი რო არისო ლამპის შუქზე მე ვაშენებდი არქიტექტორებთან ის მიკითხავდი. Ну, албат маги. მე და იმიტომ კიდე მაფიქობ რო არ გაძალებდა არაფერს. ხო არა, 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 არანაირად. გაძალება დედის ინსტიტუტი და мама თავისუფლების ინსტიტუტი. და ეს უკეთელი და ბოროტი პოლიციელი, ცუდა კაი პოლიციელის თემა. აი, მე რა კარგია. აგარია. ანუ არ ვიცი, ახლა რეცეპტები არ არსებობს, რა თქმა უნდა, ახლა ბევრს ლაპარაკობ, უბრალოდ მცი რა, იმიტომ ლაპარაკობ, რომ ვინც მომგვისმენს, იქნება და რაღაცებზე დაფიქრდეს მე რა. კი, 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 არა, შენ სწორი მოდელები გქონდა ძალიან. იმიტომ რომ იცი რა არის, ახლა ხშირად ცხოვრობ ძალიან ავტომატურად, რა, აი ავტომატზე ვცხოვრობ. რა, რაღაცები მიჩვეულები ვართ და დავაი ყოველდღე ერთი და იგივე საუზმე, სამსახურში გაიქეცი, მოიქეცი, იქ დაკეთე და რაღაცებს ვაკეთებ ძალიან ავტომატურად. ამას უბრალოდ დროც გადის და ბავშვი ზრდება და ყველაფერი იცვლება რა და უბრალოდ ამიტომ რაღაცებს წამოვწევ ხოლმე რა, ზემოთ რო იქნებ ვინმე დაფიქრდეს ამაზე და რაღაცა მნიშვნელოვანი აზრი გამოიტანეს თავისთვის ცხოვრებაში, თორე რა, ახლა აფერი ბევრად არიცხლება. და პრინციპში გარანტიასაც ვერავინ ვერ მოგცემს, იცით? რაც გინდა ეცადე ზოგჯერ, მაგრამ ხშირად არის უბრალოდ გენეტიკა აქ რაღაც ადამიანს ისეთი, რომ ნუ აი არ გამოდის რა არაფერი მისგან. ისეთი რაც შენ გინდა ფაქტობრივადან რაღაც, არ ვიცი რა, მიდრეკილება აქან რაღაცა აქ და ნუ. კი. ბევრი ვარიანტი შეიძლება იყოს. ნალიყო ამრად, აურაც ხელ შეიძლება რომელიმე ისე ჩანაცავს გამოიმსგავსოს, რომელიც უარ გეხატება ბუზას, უარ უგებ იმას და რამდენჯერ გინახავს ალბათ ეგეთი მშობლები მამაშვილი ერთმანეთს, რომ აი ინტელექტუალურად რომ ვერ უგებენ საერთოდ მაგალითად. კი, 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 კი. არის, არის, არის. ნუ ქიმია. წინააღმდეგობაში არ არის. ქიმია ყველაფერი აბარა. ну ещё раз травма мне იყოს ბავშვმა მე და საერთოდ გარდაიქმნას და რა უსასრულო ვარიაციებია რა. ამიტომ აი განათლებას რაც შეეხება ხო? და ბავშვის აღზრდას. მე უპირველეს ყოვლისა აი აუცილებელ საჭიროდ მივიჩნევ ბავშვისგან სითბოს და ყურადღებას. აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, რაც შეუძლია ნებისმიერ მშობელმა მისცეს თავის შვილს. იმიტომ რომ იცი რა არის ვეფხვის წყალოსნის მხატვრულად კითხვა ძალიან კარგია. და ძალიან ფასეულია და მისაღებია და ყველაფერი, მაგრამ ეგ ვერ შეუცვლის რა რაღაცებს და კიდე აი მასთან დაკავშირებით, იცი ეს არისტოკრატული აღზრდა და ისა და ესა და სპარტანული მეთოდი და აღზრდა და სოციო სპარტანული მეთოდი მომიტანეს იქ მათ რა ქვია არგუმენტად და სპარტანულ მეთოდზე მინდა გითხრათ, რომ თვითონ სპარტა როგორც ჰეგემონია, ასე ვთქვა, და როგორც წარმატებული პოლისი, ხო, ესე იგი ძველი საბერძნეთის კულტურაში იყო ძალიან ცოტა ხანი წარმატებული და უბრალოდ დაუკვირდით მაგას, რომ არანაირი კულტურული მატიანე არ დატოვა საერთოდ. არც ფილოსოფოსი პოლი, არც მოქანდაკე, არა. ერთხელ იხუმრა ლევან ბერძენიშვილი მაგასთან დაკავშირებით, სპარტაში მხოლოდ ერთი პოეტი იყო და ისიც კოჭლი და ისიც ათენელიო. მოიმე. ერთი ლიკურგი ყავდათ. ერთი ლიკურგი ყავდათ, უფრო კანონდებელი იყო. სხვა არა. ხო და, იმიტომ რომ არის 100%-იანი მილიტარისტული სახელმწიფო, სამხედროები არიან, იბადებიან იმისთვის, რომ მოკვდნენ. და როგორ გითხოთ, ყველაფერი არის მაგისკენ მიმართული და ყველაფერი არის პრაქტიკულობაზე იქ და ომზე და ასე შემდეგ რა. შესაბამისად, ახლა სუსტი ჩვილების მოკვდინება და მთელი რიგი კიდე ჩვენთვის მიუღებელი არაჰუმანური და ასე შემდეგ წესჩვეულებებიც იქვე არის რა, ამ სპარტანული აღზრდის მეთოდში და ამიტომ სპარტანული აღზრდა რო ჩავთვალოთ რაღაცა კეთილშობილ აღზრდის მეთოდად ჩვენს დროში, მე მგონი არ არის მთლად წარმატებული მოდელი ნუ ჩემი გემოვნებით. და აი ესეთი როგორ გითხრათ რა, ეს გაუცხოება ბავშვთანაც, არ არისტოკრატული მოდელი არის ფაქტობრივად გაუცხოება, იმიტომ რომ არისტოკრატ შვილი იმისთვის კარ ჭირდება რომ ყავდეს, არამედ ჭირდება მემკვიდრე. ეგ არის 2-2-4.
კი, ზოგს უყვარდა თავშვილი, მაგრამ ძირითადად თავისი ლამაზი ცხოვრება და საყვარლებთან ფაეტონის კატაობა უფრო მოწონდათ ხოლმე რა, ვიდრე შვილთან ერთად დროის გატარება, როგორც წესი, ხო, რა თქმა კი, უნდა. კი, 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 კი. ხო, ხვდებით და შესაბამისად, ახლა იმის გაიდეალება ცოტა არასწორი მგონია მე. სამაგიეროდ მე მომწონს იაპონური მოდელი, ნუ უფრო მეტად. როდესაც 7 წლამდე ბავშვი არის ღმერთი ფაქტობრივად. Და ძალიან თბილად ექცევა ყველა. Და ამართლებენ ამას იმით, და თქვენ იცით, რომ იაპონიის სახელმწიფოში და ზოგადად აი საზოგადოებაში არის ძალიან მკაცრი ცხოვრების წესი. სერიოზულად მკაცრი ცხოვრების წესი და ძალიან მკაცრი იერარქია. ერთი ნაბიჯი მარცხნივ, ერთი ნაბიჯი მარჯვნივ და ხვრეტა. ეგეთ ცხოვრებაა რა. მენტალურად გული და თორე ისე არ ვინ არ დახვრეტავს. ხო და სპეციალურად ექცევიან ძალიან თბილად და ძალიან მოთმინებით პატარა ბავშვებს იმისთვის, რომ შეუქმნან ადამიანს ეს მენტალური ფუნდამენტი ბავშვობის სიკეთით და სიყვარულით და სითბოთით სავსე, რომელსაც ეს ადამიანი მერე მთელი თავისი ძალიან მძიმე, ძალიან შრომითა და როგორ გითხრათ, ყველა სიდუხჭირით ახსავსე დიდი მეგაპოლისებისა თუ პატარა ქალაქების სიდუხჭირით ახსავსე ცხოვრებით, ამ ცხოვრებას აიტანს უფრო როგორ გითხრათ რა, უფრო წარმატებულადაც და უფრო მოთმენითაც რა, იმიტომ რომ აქ ბაზა ძალიან ძლიერი შინაგანი. Da, ჩვენებს საქართველოს კარგად ესმით, მე მგონი მაგის ბევრს, იმიტომ რომ აი ბავშვ შეუქმნა ზურგი. ჩვენ ხო ისა ვართ კავკასიაზე ზურგმიყრდნობილი ქვეყანა და ეგ არის ისეთ მნიშვნელოვანი. ბავშვმა როცა იცის, რომ ოჯახი ზურგს უმაგრებს, ასე ვთქვათ, თუნდაც არამატერიალურად, თუნდაც თავუშად არ ქონდეს მატერიალური და მორალურად რა. აი იცის, რომ სკოლაში რაღაცა ცუდი სიტუაცია, ანორიანი მიიღო და რაღაცა და რაღაცა და კი რა, თქვენ ყოველს გული დაწყდება, მაგრამ კი არ უნდა მოკლა მორიანის გულის შენი ბავშვი. რაღაცა ეტყობა არის რა, რა მეტი დრო უნდა დაუთმოთ ამ საგანს და მორჩა საკითხი. უბრალოდ, როცა იცის, რომ ისი მშობლები კი არ მოკლავენ და დაშიან, არამედ პირიქით, ხომ ხარში ამოუდგებიან და ეტყვიან, უგეშინია, ყველაფერი კარგად იქნება და ხვალ უკეთესად გავაგივა და საში არაფერი არ არის. აი გეუბნები რა, ადამიანმა, რომელსაც ბავშვობაში ასწავლეს, რომ საში არაფერი არ არის, ის მერე მთელი ცხოვრების განმავლობაში არის ძალიან წარმატებული, იმიტომ რომ რისკავს, იმიტომ რომ იცის, რომ რამე თუ შეეშალა, შეძლებს რომ გამოასწოროს და იმიტომ რომ ფიქრობს, რომ შეუძლია მიაღწიოს, შეუძლია გაიმარჯოს და არა როგორც ის ბიჭი, ხელი არ ახლო, ხელი არ ახლო და მე ვერ გამიმარჯვებ. სამაგიეროდ ყველა ვაზა არის გადარჩენილი და მადონა სერვისი ხელუხლებელია, რა თქმა უნდა. ხელუხლებელი, აბარა. კონება შენარჩუნდება. ო, აბარა, აბა, ხა ის ხრუსტალის ვაზა როგორ შეიძლება? უმრავ. ხო. რა თქმა უნდა, ვაზა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ბავშვის ფსიქიკა. ესე. მაგრამ სინამდვილეში ესე არ არის. ხო და აი ამ მაღალ ნოტაზე მოდი წავიდეთ ერთად დასასრულისკენ, ვინაიდან Zoom არ გაგვთიშა. მაგრამ უკვე 11 საათი გახდა და მე მგონი ჯობია უბრალოდ წავიდეთ ბოლოსკენ. ასე და ამგვარად. ისე ძალიან ბევრი ვილაპარაკე და მომიწონა. კარგი იყო, კი. ბევრ საინტერესო პრაქტიკულ და არაპრაქტიკულ, არამედ თეორიულ თემას შევეხეთ და ვთქვით, რომ იცი რა, აი ეს ბავშვი, რომლის ოჯახის წევრებიც უფრთხილდებოდნენ ხრუსტალს, დაღუპა განათლების არ ქონა. ხელოსა სჭირდება განათლება. აი ეგ არის რა. აბა, სანამ ბავშვი ყოლიებ, უნდა იარო კურსებზე. ბავშვი როგორ აღზარდოს კურსი? ყოველ ეგეთი კურსები ალბათ. კი, კაცო, ყველაფერი ლიტერატურაც არის და კურსებიც არის ძალიან ბევრი. უბრალოდ მე მარტო კურსიც, იცი რა არის, ეს ძალიან განათლებული მშობლები ცოტა ცალკე ის არის რა, ამიტომ პანაცია გონიათ თავის განათლება მერე და იცი რა არის, მეტი ლოიალობა და ნაკლები პათოსი. რა მეტი იუმორის გრძნობა.
კიდე ჩემს რჩება იყო. იქნება. იმიტომ რომ აი უბრალოდ რად უნდა იყოს რა, რომ ბავშვი არის გაუზრდელი არსება, რომელიც დაიბადა ბუნებრივად ან სოფლიო სამყაროში მოვიდა. აზე არ არის საერთოდ თქვენ ხართ, რა გინდათ, რა ქვეყანა, რა ენა, ამ ხალხს რა უნდა, საერთოდ არაფრის აზე არ არის. მაგრამ ტიპი არის პოზიტიური. ძალიან. ყველა ბავშვი არის პოზიტიური და ყველა ბავშვი არის ძალიან მოსიყვარულე და თბილი და როგორ გითხრა რა ეს არის მთავარი რომ ეს მუხტი მე შეუნარჩუნოთ იმიტომ რომ ხოლმე რომ თუ ხჭირია მაგას უთქვენდაც გაიგებს თავის დროზე რა ხდინარიულობთ არავინ არ დაუმალავს მაგას ბუდასავით ბუდა გაუტამასავით არავინ არ გაზდის მაგას ჩაკეტილსო და მარტო ლამაზი ქალებით გაშემორტყმოს ხო უეჭველი თქვენი შვილი ოდესმე გაიგებს რომ ცხოვრება რთულია ისე გაიჭედა სანდრო აი ხო და აი რთულ გზაზე მოკლედ ცოტა მეტი იუმორი გვცნობა იმიტომ რომ უეჭველია რა თქმა უნდა რომ ეს ბავშვი თან დაეცემა ხოლმეში გადაში ხან რა ვიცი მე თუჟი გადმოვა პირი და ხან გული აერავა და ხან რაღაცა იქნება კიდე რა მოგეს გარეშე არ არის არავინ არ გასტილა ჯერ და მოხვედი ისე მოვედი აი და იმას ამბობდი რომ მეთქე ბავშვის მოზით ბევრი ესეთ მოულოდნელი რაღაცა კაზუსი რა ცხოვრებაში და ერთად მაგის გარდა არავინ არ გასწილა მეთქე მაგის გარეშე რა და ცოტა მეტი იუმორით მოეკიდეთ მაგას ნუ გექნებათ ისტერიკა ყოველ მის დაცემინებაზე და ყოველ მის დავარძნაზე და ყოველ რაღაცაზე გაიხუბრეთ გაეხუმრეთ აუხსენით რომ არსებობს რაღაცა კრიტიკული რაღაცები რაც მიუღებელია კონტექსტ და საზოგადოებისთვის ოღონდ შვიდათ და ცოტა მეტი ნდობა კიდე რა ახლა მოდი ყველა გულზე ხელი დავიდო და თქვათ თუ თქვენ როგორც შობელი და ზოგადად როგორც ადამიანი არ ხართ თლა დებილი და რაღაცა შესაბამისად თქვენი ბავშვი არ იქნება ხო დებილი და მაშინ მოდი მოეკიდეთ და ელაპარაკოთ როგორც ქვიან ადამიანს ხა უკაც რაღაც ცოტა უხეშად გამომივიდა მაგრამ ხო ხტებით რა ანუ თვით შეფასების ამბავი არის რა თქვა ხო საკუთარ თავს ისე აფასებთ რა სრულყოფილად და გიყვართ ალბათ საკუთარი თავი და ვინმე რო გითხრათ რაღაცა უსიამოვნოს ალბათ სიტყვასაც შეუბრუნებთ და შესაბამისად თქვენ არის შესანიშნავი პიროვნების ბავშვი ხო ასეთივე შესანიშნავი და გონიერი და კარგი იქნება და შესაბამისად იურთიერთეთ მასთან იურთიერთეთ ხო სიყვარარი არა. ეს დაბილი მეზობლი ბავშვი ხვარარი ეს ხო თქვენი. აი გარე. და ნუ მოიქცევით ბუდას მამასავით. ო, ეს ამ ფილოსოფიური თემა იყო, ისე ბუდას мама როგორც მოიქცა თავშულს. ფაქტობრივად утопияში აცხოვრა кайხანი და მერე მარა, кай გამოცდილება მიიღო ბუდამაც, რა გინდა. ახლა утопияში ცხოვრა, მე გავიდა, შოკი მიიღო და გადაწყვიტა თავის თავი მოეძიებდა ამ სამყაროში და ფაქტობრივად იპოვა ოღონდ არაინგაგებით, რომელიც ჩვენ მოგვეწონებოდა ისე და ისე стереოტიპულად. ხო. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ყოველი ჩვენი თანამემამულე მამაკაცი იყოს კაი მეოჯახე, კაი მოქეიფე, კაი ოჯახის ბურჯი, კაი მშენებელი და ექიმი და თერაპევტი და ასე შემდეგ, ხო? და არავის არ გვიდა რომ იყოს განდეგილი, რომელიც ერთ ბრინჯს ჭამს ყოველდღიურად, აღარ მახსოვს კვირაში ერთხელ ჭამდა თუ რაღაცა ეგრე იყო და გახდება სულიერი мама და სულიერი მოძღვარი და რომელიც ფეხში შველი ის მთელი ცხოვრება ხო და ასე შემდეგ. არავის არ უნდა ასეთი ხვედრი. არავის არ უნდა ეგეთი. მაგრამ თვითონ ეს ბედნიერი იყო, მინდა გითხრათ. რა თქმა. უფრო სწორედ ის გასცდა ბედნიერების და უბედურების განცდას და ეგ არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან ხუდა გაუტამა ბოლოს თქვა რომ მე მივაღწია უკვე იმ ზღრამდეო როცა სამყარო ჩემზე არ ახდენს არანაირ გავლენას შესაბამისად მე აღარც მიხარია აღარც მწკივა აღარც მშია აღარც ბედნიერი არაფერს ვარ გწონთო და ამიტომ მე არ მინდა სამოთხე და მე არ მინდა განცხრომა და არ მინდა кайცხოვრება პირიქით მე წავალ იქ სადაც მოიაზრება ჯოჯოხეთი იმისთვის რომ გავაკეთო რაღაცა კარგი ამ ხალხისთვის.
და ფაქტობრივად მათ მრწამში ახლა ითვლება, რომ ბუდა გაუტამა დღემდე ჯოჯოხეთშია. ოღონდ იმიტომ არ არის ცუდი ბიჭი იყო, არამედ იმიტომ, რომ მომხავს დაეხმაროს. აი, კი. და იმიტომ, რომ მას არ სტკივა იქ და ცუდად არ არის. ასე რომ, ეგ ძალიან საინტერესო თემაა, ცალკე. ძალიან. ასე რომ, ჩემო სანდრო, მოკლედ, რა ვიცი, მე რაღაცა რეცეპტები დავარიგეთ, მე მგონი, მაგრამ არ ვიცი რამდენად გამოადგება ვინმეს, თუმცა მე მგონი რამოდენიმე შეკითხვას მაინც მოუხსნის ალბათ, ვისაც კი, და ძალიან საინტერესო შენი გამოცდილება, მოყევი, კიდე პლუს ამისა მინდა გითხრა. Ну, хоть чем пирадулия, вот, კიდე ახლა გეტყვიდეს, არ არის უნივერსალური რაღაც ცნებები, რაც მოგიყევით. Им სიდუხტირის გარდა, რაც ჩამოუთვალე, ძალიან ბევრი პლუსი და ძალიან ბევრი кай რაღაცაც არის, იქ რა თქმა უნდა. Уамрави раме висწავლე და ყველას ხიშოთ მართლა რომ წახვიდეთ. Убралат ცოტა მეტი გონიერები და ცოტა წინდახედულა და კარგად გაარკვიეთ. Та убралат албат ам самобес мере культурული шоки აღარ მოგივათ, როცა პირველივე კრიტიკაზე დაგახურავენ თამსა და გეტყვიან ეს რა გაკეთებიაო, ხო? ვინაიდან ჩვენი სტუდენტები როგორ წესი სუ თავზე მოფერებას არიან მიჩვეულები და რაღაცნაირად სუ მოელიან, რომ ყველა ეტყვის უი წუხალ არ გიძინია და ამდენი გაკეკეთებია და დედა რა კარგი ბიჭი ხარ და აჰა შენ 91 კულა და წადი და დედიკო გაახარე. მგეთი რამეები ხო ხტებით რა მოიშვით მაგ ილუზიებს მთელი სიყვარულით გეუბნებით მაგას თუნდაც მერე დამკვეთებთან ხაი სანდრო გეტყვი ჩემზე უკეთესად ეგეთი დამკვეთი რომ მოვიდეს თქვა აუ რა კარგი გაგიკეთებია ზუსტად ისეთია როგორც მე მინდოდა და ღმერთო აქამდე სად ვიყავით და რაღაცა შეხარ ჩემი კუმირი და გენიოსი ეგეთი რამე რა ხოლოდ კეთილშობილს იზმრებს ან და აფერისტე დამკვეთა ფულზე გადახდა არ უნდა ხო გეტოს კაი მოვიფიქრებ და დაგირეკავ და მოწყდება ეთა ხათაშორის დამკვეთი რომელიც მაწვალებს ყველა მაწვალებს ყველაზე კარგია მე ის იხდის და ყოფილა შემთხვევა აუ სან უფრო გასაწყისში კარიერის ხო სანდრო ეს აა ისე გამქრალა ვითარც შარშანდელი თოვლი ნუ რა შეიძლება შეუნდა და ყველაფერი გამოსილება რა თქმა უნდა აი ჩემო კარგო მოდი აი ამ ამაღლებულ ნოტაზე როცა ყველაფერი გამოცდილება დავშვიდობთ ახლა ერთმანეთს ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის რა ვიცი იმედია ძალიან მოგაბეზეთ თავი ცოტა გაიწელა მაგრამ მეორე სხვა ზუმაც არ გაფიჩა და რა ვიცი გავიჯეჯილეთ მოკლედ სანდრო როგორც ყოველთვის დიდი მადლობა და დავნიშნოთ მე ორ კურაში კიდე შევხვდები და რა ვიცი რამე საინტერესო თემა კიდე ავაგდოთ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა დიდი მადლობა ამ დროებით. დროებით მადლობა. კარგად. კარგად.